დილა მშვიდობისა ყველას, როგორც ჩვენი საეთეროს მთავარი სინოპტიკოსები მკარნახობენ, ანუ ბურდო და დოძიკა ხუთშაბათი დადგა, საქმიანად გათენდა და ჩვენ კიდევ ერთხელ გისურვებთ წარმატებულ დღეს და ვიწყებთ საქმიან დილას. 15 ნოემბერია და დღეიდან დაკრედიტებაზე შეზღუდვები არ ამოქმედდება. საფინანსო სექტორში დაგეგმილი რეგულაციები უკვე მეორედ ამჯერად 1 იანვრამდე გადაიდო ეს ცალსახად სწორი გადაწყვეტილებაა კობა გვენეტაძეს უწყების მხრიდან პასუხისმგებლიანი დაკრედიტების რეფორმა საქართველოში გაგრძელდება და ესეც აუცილებლად გასაკეთებელია. სამაგერო დღეიდან იმპორტირებული სამშენებლო პროდუქტი საბაჟოზე ხარისხობრივ კონტროლს დაექვემდებარება. პროდუქციის უსაფრთხოებისა და თავისუფალი მიმოქცევის კოდექსში შესული ცვლილებების გადავადება არ მომხდარა და დადგენილების შეუსრულებლობის შემთხვევაში 500-დან 7000 ლარის ფარგლებში დაჯარიმდებით. მოკლედ ჩვენ რამდენიმე მსხვილი საწარმოს რეაქციას ვაკვირდებით ამ და სხვა თემებზე, ასევე ცხადია, გვაინტერესებს სახელმწიფოს პოზიციებიც. ვიზიტორების საქართველოში დარჩენის დრო შემცირდა. ხარჯები კი გაიზარდა. ერთ ვიზიტზე საშუალო ხარჯი წინა წელთან შედარებით 25%-ით გაიზარდა და 1179 ლარი შეადგინა. მეტი ჯღანი საქართველოს. მოდით ხალხო, მობრძანდით გელით. ჯღანი იქნება მარტორქა თუ უნდაური, ამას აქაურობა გადაალაგებს. არ სჭირდება ქართულ ტურის ზედმეტი ჯღანაობა. იქნება თუ არა თბილისის მერიის დღევანდელ შენობაში განთავსდება თუ არა ბრენდული სასტუმრო. მედია დედაქალაქის მთავრობის კუთვნილი შენობის გაყიდვაზეც წერს. რაც მახსენდება ბოლოს ნაცმოძრაობას, კანცელარიის გაყიდვაც სურდა და პარლამენტის შენობა რუსთაველზე კიდევ გაყიდულიც იყო. საქართველოში ახალგაზრდა მეწარმეთა ასოციაციის შექმნა იგეგმება, რომლის მიზანიც ფერმერების და სხვა მცირე მეწარმეების ხელშეწყობა იქნება. კარგია, საინტერესო იქნება ახალგაზრდა მეწარმეებთან BMG-ის ურთიერთობა, იმედი ადრიანად იღვიძებენ და შრომობენ. ღვინის წარმოებელი 30-მდე ქართული კომპანია ღვინისა და ალკოჰოლური სასმელების საერთაშორისო გამოფენაში ProWine China 2018 მონაწილეობს. ბარაკა ჩვენს გოგოებს და ბიჭებს, ბარაკა და წარმატებები ქართულ ღვინოს. საქართველოში ელექტროენერგიის იმპორტმა 1 მილიარდ კილოვატ-საათს გადააჭარბა. ოქტომბერში ესკომ 321 მილიონზე მეტი კილოვატ-საათი ელექტროენერგიით ივაჭრა, რაც ამ თვეში ქსელში მთლიანი მოწოდების 32%-ს წარმოადგენს. ნეტა ვინმე თუ ითვლის, ვის შემოაქვს, რა ფასად აძლევს ამ სისტემას, რაც მახსენდება მხოლოდ წელს იყო ტენდერი ამ თემაზე, მაგრამ ნეტა მანამდე ამ ელექტროენერგიით ვინ იყო დაკავებული. კაი, გამარჯობა ყველას, მე გიორგი ისაკაძე ვარ. ეს საქმიანი დილა. მაუწყებლობთ TV Pirveli-ზე. არაჩვეულ არხზე BMG იწყებს თქვენთვის ამ საქმიან დილას. თბილისში ვაზისუბნის ერთ-ერთ სკოლაში მშობელმა სკოლის დირექტორს უკბინა. როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროში ონჯის უთხრეს, მშობელსა და დირექტორს შორის კამათი სასწავლო პროცესთან დაკავშირებით დაიწყო. გამოძიება მიმდინარეობს სისხლის სამართლის კოდექსის 126 მუხლით, რაც ძალადობას გულისხმობს. კახარიას უწყებას მგონი კიდევ ერთ საქმეზე მოუწევს სისხლის სამართლის საქმის აღძვრა, ოღონდ ამ საქმეზე ეჭვმაქვს მარტო შესს არ იქნება საჭირო. დავით სერგეენკოც უნდა ჩაერიოს. საქმე იმაშია, რომ გურჯაანის სოფელ ვეჯინსში ცხოვრებმა გულნაზი ცანკაშვილმა განაცხადა, რომ რძალმა დაშვილმა მას სალომე ზურაბიშვილის მხარდაჭერის გამო სცემეს. 70 წლის ქალის თქმით, რძალი ისე გაღიზიანდა, რომ ხელზე რამდენჯერმე უკბინა. რის გამოც ვაქცინის გაკეთებას აპირებს. არ ვიცი, აპირებს თუ არა ქალბატონი გულნაზი შრატის გაკეთებას რძლის ნაკბენზე, მაგრამ სერგეენკოს სერიოზული ფონდების და თანხების მოძიება მოუწევს ფსიქიატრიის მიმართულებით. აი ეს ნამდვილად ვიცით. ან სხვა რა გზა არის? ან სპეციალური ვაქცინები უნდა მოვიმარაგოთ. ამ სიცივეში ურთიერთობებს ჩვენ არ ვათბობთ. ოცნება არ გვეხუტება, არა და რაიმედი მქონდა. და მოვიმარაგოთ ეს ვაქცინები. გადავკაბიჩოთ ერთმანეთი და მე ვიკეთოთ შრატები და 1-3 თვე ფხიზლად შევხედავთ ამ ქვეყანას, რომელიც აშკარად გარეკვის პირას არის მომდგარი არჩევნების რიადაგზე. არა და როგორც არასდროს მწყდება გული ფსიქიატრიაზე. ეს მიმართულება უნდა მიხედილიყო და დაფინანსება უნდა გაათმაგებულიყო. აშკარად. ამის ყველა სიმპტომები სახეზია.
სახეზე თუ არა სატელევიზიო ეკრანებზე ჭარბად არის. ჯანზე ყოფნას გისურვებ ყველას. ბედნიერ დღეს და კარგად საქმიანად ამოქოქვას. ქართული მოკლემეტრაჟიანი ფილმის 8 წუთის საერთაშორისო წარმატებას კიდევ ერთი გამარჯვება შეემატა. ფილმი ინდოეთის საერთაშორისო მოკლემეტრაჟიანი ფილმების ფესტივალის გამარჯვებული გახდა. ეს 8 წუთის მე-7 გამარჯვებაა, მე-8 გამარჯვებასაცველი უცხოურ ფესტივალებზე, რომელთაგან ყველაზე გლობალური მანჰეტენის კინოფესტივალია. ამჟამად 8 წუთი გამარჯვებისთვის ბაქოს საერთაშორისო კინოფესტივალზე იბრძვის. ფესტივალის სტარტი 14-17 ნოემბერს უნდა ჩატარებულიყო. მე მაინტერესებს იქაური ჩატარდება უпростоრად და მაინტერესებს რეალურად იქაური შედეგები რა იქნება და მას ფინალში გასული ფილმების რეჟისორები და პროდიუსერები მთელი მსოფლიოდან დაესწრებიან, მათ შორის 8 წუთის რეჟისორი გიორგი გოგიჩაიშვილი და პროდიუსერი გეგა ხმალაძე. ბაქოს ფესტივალზე წელს 405 ფილმი მონაწილეობდა, რომელთაგან ჟიური 51 შეარჩია 51 შეარჩია ბაქოში. ამ 51-დან საუკეთესო 17 ნოემბერს გამოვლინდება და 28 მეგონა. ბაქოს ფესტივალის გარდა 8 წუთი კიდევ ორ საერთაშორისო კინოფესტივალის შერჩევაშია ბევერენ ინტერნეშნალ ფილმ ფესტივალი, ეს ბელგიაში ტარდება და The St. Lawrence International Film Festivals, ეს ამერიკული კონკურსია. ფილმი საფესტივალო ცხოვრებას აჭარანეტისა და TBC ბანკის მხარდაჭერით შეუდგა, მისი საინფორმაციო მხარდაჭერი კი Cinema G გახლავთ. წარმატებები ჩვენებს. მოკლედ სანამ არჩევნების მეორე ტურამდე 2 კვირა დარჩა, მეორე ტური კი 28 ნოემბერს ჩაინიშნა. იქამდე ასეთი ამბავია საყოველიეში. დედაქალაქის მერიის შენობას საპრივატიზაციოდ ამზადებენ. Interpress News-ის ინფორმაციით აღნიშნულ საკითხზე მუშაობა უკვე მიმდინარეობს. ამ დროისთვის 4 სხვადასხვა ტერიტორია განიხილება, სადაც მერია შეიძლება გადავიდეს. ერთ-ერთ ვარიანტად თბილისის ზღვაზე მუნიციპალურ საკუთრებაში არსებული ტერიტორიაც განიხილება, რომლის შესწავლაც მერიას უკვე დაწყებული აქვს. სხვათა შორის, ამავე სააგენტოს ინფორმაციით, მერიის განთავსებისთვის ასევე განიხილება აღმაშენებლის გამზირზე მიმდებარე მიხაილოვის საავადმყოფოს ადმინისტრაციის ყოფილი შენობა. არაოფიციალური ინფორმაციით, იმ შენობაში, სადაც დღეს თბილისის მერია განთავსებული, მაღალი კლასის სასტუმროს ბრენდული სასტუმროს განთავსება იგეგმება. რატომაც არა ბატონო? კი ბატონო, მე კანცელარიასაც გირჩევთ მიაყოლოთ და ბარემ და იდეაში, სხვა შორის ერთხელ ნაციონალური მოძრაობის დროს პარლამენტის შენობაც იყო გაყიდული. რუსთავოზე. მე დაბრუნდა უკან 2012-ში. და კი არის ახლა დღეს პარლამენტის ცენტრალური შენობა. ის ერთი დიდი ადმინისტრაციული ცენტრივით რომ გაკეთდეს, სადაც ყველა მმართველი და ბიუროკრატი, არა ეს ბიუროკრატი საგინებელი სიტყვა და ნუ მიიძაბებით ახლა ზეზეურად. ხო და ყველა ბიუროკრატი და გადაწყვეტილების მიღები ერთად რო იყოს და რაიმე დიდი სამოვარევით რომ მოვიფიქროთ რომ ჩაი და ყავა იყოს ბევრი, თუმეტეს აგერ მალე ყავის ქარხანაც გაიხსნება. და ვიტრაბახოთ თბილისში კომპაქტურად განთავსებული მცირე მთავრობით, რომელიც იქნება ეფექტური და სწრაფი გადაწყვეტილებებში, იქნება სტუმრების მიმართ გახსნილი, ინვესტიციებისადმი მეგობრული, პოლიტიკურად მშვიდი, სექსუალურს არ ვეხები და მივხედოთ ქვეყანას, სადაც უამრავი გამოწვევაა და ეს გამოწვევები რჩება და მათ შორის უმთავრესი გამოწვევათაგანი კორუფციაა და ეს ფაქტია. გუშინ დადასტურდა და ევროკავშირიც აღიარებს საქართველოს შედეგებს დაბალი და საშუალო დონის კორუფციასთან ბრძოლაში, რაც კორუფციის აღქმის ინდექსში საქართველოსთვის კარგ რეიტინგს უზრუნველყოფს რეგიონალურ დონეზე. ამის შესახებ არის ცალსახად ნათქვამი საქართველოს მიერ ასოცირების შეთანხმების შესრულების შესახებ ანგარიშში. იმავდროულად ანგარიში აღნიშნულია, რომ მაღალი დონის ელიტური კორუფცია სერიოზულ პრობლემად რჩება. დადებითად შეფასებულია საქართველოს მიერ ანტიკორუფციული სტრატეგიის განხორციელება და ანგარიში საქართველოს მოუწოდებს, რომ ანტიკორუფციული სააგენტო შეიქმნას, იყოს დამოუკიდებელი, თავისუფალი პოლიტიკური ჩარევისგან და განცალკევებული სახელმწიფო უშიშროების სამსახურისგან. ნათქვამია, რომ კორუფციასთან ბრძოლა ითხოვს დამოუკიდებელ სასამართლო სისტემას და კორუფციის მაღალი დონის საქმეების გამოძიების გამოცდილებას. საქართველოს ევროკავშირის მნიშვნელოვანი პარტნიორად არის მიჩნეული თანამშრომლობის ისეთ სფეროებში, როგორიც არის ტერორიზმთან და ორგანიზებულ დანაშაულთან ბრძოლა. უამრავ სხვა საკითხს შორის, რომლის ამოკითხვაც შეიძლებოდა გუშინდელ რეზოლუციაში, ჯერ პროექტში და შემდგომ უკვე მიღებულში, თვალშისაცემი იყო ასოცირების ხელშეკრულების ფარგლებში არსებული ვალდებულებების შესრულების თემას და აქაც საკმაოდ კონკრეტულები არიან, მინდა გითხრათ ჩვენი პარტნიორები. ნახეთ, პრემიერ-მინისტრი და საგარეო საქმეთა მინისტრი საქართველოს
მთავრობაზეა საუბარი. უფრო აქტიურად უნდა იყვნენ პირადად ჩართულნი ასოცირების ხელშეკრულების განხორციელების მაღალი დონის პოლიტიკურ ზედამხედველობაში. კერძოდ, შესაბამისი სამთავრობო სტრუქტურების მოდერნიზების, სამინისტროების გეგმების კოორდინაცია და სინქრონიზაციის და მათი სრული და ეფექტური იმპლემენტაციის მეშვეობით. რეზოლუციაში ხაზგასმულია მაღალკვალიფიციური ადამიანური რესურსის მნიშვნელობა ამ საქმეში, რაც აშკარადაა აღნიშნული როგორც კონკრეტული პრობლემა. ასევე კომუნიკაციის სტრატეგია. ევროკავშირში პირდაპირ წერენ და აგერ ციტირებ. მნიშვნელოვანია საქართველოს მოქალაქეებისათვის ინფორმაციის მიწოდება აღმოსავლეთ პარტნიორობის ხელშესახების სარგებლისა და მიზნების შესახებ. ასევე დეზინფორმაციასთან ბრძოლა ფაქტებზე დაფუძნებული ხელმისაწვდომი და მაღალი ხარისხის ინფორმაციის მეშვეობით. ის მოუწოდებს საქართველოს ევროკავშირის მხარდაჭერით დახვეწოს მისი კომუნიკაციის სტრატეგია, ასე რომ საქართველოს მთავრობას შეუძლია არ ინერვიულოს კომუნიკაციის სტრატეგიის თუ ტაქტიკის დაწუნება აგერ კონტინენტურ მასშტაბზე ხდება. სანერვიულო არ ვიცი, მაგრამ იდეაში მაინც მნიშვნელოვანია, რომ ამ რეკომენდაციების და მათი გამოთქმული მოსაზრებების გათვალისწინება დროში სწრაფად მოხდეს. აი, სხვადასხვა კომუნიკაციებს რაც ეხება, გუშინ გამოვჩა საუბარში ბუკა პეტრიაშვილთან და დღეს მინდა გაგიზია, რომ CNN-მა არც მეტი, არც ნაკლები პრეზიდენტ ტრამპს და მის ადმინისტრაციას გუშინ ვაშინგტონის სასამართლოში უჩივა. სადაც მათ სპეციალური კორესპონდენტის ჯიმ აკოსტას და CNN-ის სხვა წარმომადგენლების უფლების და აკრედიტაციის აღდგენას ითხოვენ. თან დაუყოვნებლივ მიმდინარე კვირაში და შემდეგ დააკვირდებიან, როგორ განვითარდება მოვლენები და ისე გააგრძელებენ სასამართლო პროცედურებს. თავადაც CNN-ი ამ პროცესს ისტორიულს უწოდებს თავისუფალი სიტყვის დასაცავად შეერთებულ შტატებში. მსოფლიოში დასაქმების პრობლემა ბიზნესის საკეთებლად ყველაზე დიდი რისკია. ესეთი არის მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის მიერ 12,000-მდე ბიზნეს სუბიექტის უკაცრავად გამოკითხვის შედეგი, რომელიც მსოფლიოს 140 ქვეყანას მოიცავს. მოდი, საქართველოსი დავიწყოთ. მაგას ვერ ნაცვალე. რაც შეეხება საქართველოს, მსოფლიოს ეკონომიკური ფორუმი აღნიშნავს, რომ საქართველოში როგორც ენერგო იმპორტიორ ქვეყანაში საკმაოდ დიდი რისკი ენერგო ფასების მიმართ არის. ეს ერთ-ერთი მთავარი რისკად სახელდება. ასევე საქართველოს რეგიონში ბიზნესის ერთ-ერთ ხელისშემშლელ ფაქტორად სახელდება გეოპოლიტიკური არასტაბილურობა, ინტერესთა კონფლიქტი, ქართველი და საქართველოში მოქმედი ბიზნესმენებისთვის ეს აღმოჩნდა სხვათა შორის მთავარი რისკი და მიზეზად მსოფლიო ეკონომიკური ფორუმი ოკუპირებულ ტერიტორიებს და იქ არსებულ ვითარებას ასახელებს. კვლევის შედეგებით აი ეს ტოპ 5 რისკი, რომელიც ახლა გრაფიკაზე იქნება წარმოსახული, შემდეგია. ინტერესთა კონფლიქტი, რაც დაგისახელეთ, მთავრობის მარცხი, რეგიონალური და გლობალური მთავრობების მარცხი, უმუშევრობა, ფისკალური კრიზისი, ენერგოტარიფების შოკი, უმართავი ინფლაცია. ეს რისკებია. დანარჩენ მსოფლიოში, ანუ სხვადასხვა ქვეყნებში ბიზნესის კეთებასთან დაკავშირებული რისკები განსხვავებულია, თუმცა გლობალურად ბიზნესის 10 მთავარი რისკი მსოფლიოს მასშტაბით მსოფლიო ფორუმის ეკონომიკური ფორუმის მიხედვით შემდეგია. ეს არის უმუშევრობა, მთავრობების მარცხი, ენერგოტარიფების ცვლილება, ფისკალური კრიზისი, კიბერშეტევები, ღრმა სოციალური არასტაბილურობა, ფინანსური ინსტიტუტებისა და მექანიზმების მარცხი, კრიტიკული ინფრასტრუქტურის მარცხი, რეგიონალური და გლობალური მთავრობების მარცხი, ტერორისტული თავდასხმები. წინა წელთან შედარებით მსოფლიოში კიბერთავდასხმების მოლოდინია გაზრდილი, რადგან გასულ წელს მსოფლიოს 10 მთავარ რისკს შორის ის მერვე ადგილზე იყო. წელს მეხუთეზე გადმოინაცვლა, ალბათ უმიხვდებით რა მიზეზით და რეგიონების მიხედვით ბიზნესის ნომერ პირველი რისკები აი შემდეგნაირად გადანაწილდა. ევროპაში ნომერ პირველი რისკი რჩება კიბერთავდასხმები, ევრაზიაში ენერგოტარიფების შოკი, შუა აღმოსავლეთ და ჩრდილოეთ აფრიკაში უმუშევრობა, აფრიკაში კიდევ ერთი პრობლემა არის, ასევე უმუშევრობა, რომელიც ხაზგასმულია სამხრეთ აზიაში რეგიონალური და გლობალური მთავრობების მარცხი, აღმოსავლეთ აზიაში კვლავ კიბერთავდასხმები, ჩრდილოეთ ამერიკა კიბერთავდასხმები, ლათინურ ამერიკაში რეგიონალური და გლობალური მთავრობების მარცხი. ესეც კლაუშვაბის მსოფლიო ეკონომიკური ფორუმი. საქართველოში კი ოჯახის საშუალო თვიური ხარჯი 1318 ლარს შეადგენს. სტატისტიკის სამსახურის მონაცემებით შინამეურნეობის ხარჯების უდიდესი ნაწილი
30%-ზე მეტი სურსათისა და უალკოჰოლო სასმელებზე მოდის. ამ მიზნით თითო ოჯახი თვეში დაახლოებით 396 ლარს ხარჯავს. 400 ლარამდე. მეორე ადგილზე გადაადგილების, ანუ ლოჯისტიკის, ტრანსპორტის ხარჯებია, რომელზეც თვეში საშუალოდ 173 ლარი იხარჯება. ანუ მთლიანი დანახარჯების 13%. მესამე ადგილს თვეში 111 ლარიანი დანახარჯით ჯანდაცვა იკავებს, რომელიც მთლიანი ხარჯების თითქმის 10%-ში შეადგენს, თუმცა თუ ჩავაზუსტებთ 8.4%-ია. როგორც ამ სტატისტიკის მონაცემებიდან ირკვევა, საქართველოში ყველაზე ნაკლებ თანხას შეძლებს დაგვარად ტანსაცმელსა და ფეხსაცმელში ხარჯავენ, მასში საშუალოდ თვეში 44 ლარი იხარჯება, რაც საერთო ხარჯის დაახლოებით 4%-ია, 3.4%, ასევე დაბალია დანახარჯები კაფეებისა და რესტორნების სტუმრობის შემთხვევაში. დასწრებაზე ვერ ვიტყვით ამას. შინამეურნეობის საშუალო ხარჯებიდან მასზე თვეში 53 ლარი და 60 თეთრი გამოითვალა საქსტატომ. კავშირგაბმულობის სერვისების მისაღებად ოჯახი თვეში საშუალოდ 50 ლარამდე ხარჯავს. ბოლო ერთ წელიწადში ყველაზე მეტად ტრანსპორტის ფასები გაიზარდა, 6%-იანი ზრდა არის. აღნიშნული სავარაუდოდ ზრდის მიხედვით უკვე მეორე ადგილზე ჯანდაცვა არის, რომელზეც ფასების ერთ წელში 6.1%-ით გაიზარდა. მესამე ადგილზე კი ალკოჰოლური სასმელები და თამბაქოა, რომელიც 5.7%-ით გაძვირდა. ხარჯების ცვლილება ინფლაციას უკავშირდება. საინტერესოა, როგორ შეიცვალა ბოლო ერთ წელიწადში მოსახლეობის საშუალო ანაზღაურების მსყიდველობით უნარიანობა ინფლაციის პარალელურად და როგორც ცნობილია, სამომხმარებლო ფასების ინდექსის ცვლილება 2018 წლის ოქტომბერში გასულ წელთან შედარებით 3%-მდე შეადგინა. ანუ საქსტატის მონაცემებით საშუალო ხელფასი 1000 ლარს შეადგენს 2017 მონაცემებით. ლარის ინფლაციის გათვალისწინებით 2018 წლის ოქტომბრის მდგომარეობით ეს ხელფასი შეადგენს 1022 ლარს და 77 თეთრს. ანუ წელს მისი მსყიდველობით უნარიანობა 22 ლარით არის შემცირებული და შარშანდელი 977 ლარის ტოლია. მოკლედ, თუ თქვენი ხელფასი საშუალოდ 1500 ლარს შეადგენს, მაშინ ინფლაციის გათვალისწინებით მისი ღირებულება არის დაახლოებით 34 ლარით შემცირებული და შარშანდელი 1465 ლარის ტოლია. თუ თქვენი ანაზღაურება და ღმერთმა მოგცეთ 2000 ლარის ტოლია, მაშინ მისი ღირებულება 45.5 ლარით არის შემცირებული და შარშანდელის 1954 ლარის ტოლი გახლავთ. მიმდინარე წლის 3 ოქტომბრის შემდეგ ბარელი ნავთობის ფასი 27%-ით 21 დოლარით არის შემცირებული. ესეთი რამ 3 ოქტომბერსაც მოხდა ერთი ბარელის ნავთობის 76.2 დოლარი ღირს, დღეს კი არც მეტი არც ნაკლები 55.3 დოლარია. ეს საკმაოდ სერიოზული ამბავია. ძალიან დიდი ხანია ესეთი შემცირება არ ახსოვს ამ შემთხვევაში ბაზარს. ნავთობის ექსპორტიორ ქვეყანათა ორგანიზაციამ ოპეკზეა საუბარი, ნავთობის ყოველდღიური მოწოდება 100,000 ბარელი დღეში 32 მილიონ ბარელამდე. ანუ ეს ბოლო ერთი წლის მაქსიმუმია. ირანზე დაწესებული ახალი სანქციები ირანისგან ნავთობის შესყიდვაზე მყისიერად არ შესულა ძალაში და ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ნავთობის ყოველდღიური მიწოდება 400,000 ბარელით გაზარდა და დღეში ამან 11 მილიონ ნახევარ ბარელს მიაღწია. ორშაბათს პრეზიდენტ დონალდ ტრამპმა მორიგად დაწერა, რომ ნავთობის ფასები კიდევ უფრო შემცირდებოდა და მომავალში ნავთობზე მოთხოვნის პროგნოზირებული მოცულობებით შემცირდა. მაგრამ ამასობაში მნიშვნელოვანია ჩვენ სადავართ და როგორი რეაგირებს ქართული ბაზარი ამ თემაზე. დღეს ჩვენ ორი დღის მონაცემებით გვაქვს მხოლოდ კომპანია გალფის მონაცემები, რომელმაც დააკლო ბენზინგასამართ სადგურებზე ფასი საწვავისა, მაგრამ გადავხედოთ საქართველოში ნავთობპროდუქტების იმპორტს, რომელმაც 910,000 ტონა შეადგინა, რაც 26,000 ტონით აღემატება გასული წლის ანალოგიური პერიოდის მაჩვენებელს. ჯამში 2018 წლის 10 თვის განმავლობაში ბენზინისა და დიზელის საწვავის იმპორტის ყველაზე დიდი ოდენობა განხორციელდა მაინც რუსეთიდან. იქ მიდის ჩვენი ვალუტა 251,000 ტონა მოდის რუსეთიდან, რაც მთელი იმპორტის 26%-ზე მეტია. და მიმდინარე წელს რუსეთი საწვავის სტაბილურად ყველაზე მსხვილი მომწოდებელია ქვეყანაში და მან ჩაანაცვლა რუმინეთი, რომელიც თავის მხრივ ბოლო წლების განმავლობაში არავის უთმობდა საწვავის ყველაზე მსხვილი მომწოდებლის სტატუსს და ფუნქციასაც, მაგრამ ეს აი ესე აღინიშნება ცალსახად ორგანიზაციის კვლევაში.
კიდევ ერთი საკითხი, რაზეც სრულიად ადეკვატური და სწორი პოზიცია დაიკავა საქართველოს ეროვნულმა ბანკმა, ეს აუნიშნე კიდეც პროლოგში. ეს არის ფიზიკურ პირებზე სესხების გაცემის ახალი წესი. 2019 წლის 1 იანვრიდან ამოქმედება იგი. რეგულაციების გადავადებასთან დაკავშირებით ეროვნულმა ბანკმა განცხადებაც გაავრცელა, აღნიშნავს, რომ ამ დებულების მიზანი საქართველოს საფინანსო სისტემის სტაბილური ფუნქციონირების ხელშეწყობა და ჯანსაღი დაკრედიტების წახალისებაა, რაც თავის მხრივ ქვეყნის ეკონომიკის მდგრად განვითარებას შეუწყობს ხელს. ჩვენ აქ ვკითხულობთ ამ განცხადებაში, რომ დებულებით განსაზღვრული რეგულაციები ერთდროულად გახდება სავალდებულო როგორც კომერციული ბანკებისთვის, ასევე მიკროსაფინანსო ორგანიზაციებისთვის, საკრედიტო კავშირებისთვის, სესხის გამცემი ნებისმიერი სუბიექტისთვის. გაითვალისწინა ეროვნულმა ბანკმა სესხის გამცემი ორგანიზაციების თხოვნა და მიზანშეწონილად მიიჩნია, რომ კომერციულ ბანკებსა და მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს კიდევ მიეცეთ დამატებითი დრო თავიანთი სისტემების, პოლიტიკის თუ პროცედურების დებულების მოთხოვნასთან შესაბამისობაში მოსაყვანად და აღსანიშნავია, რომ დებულების მთავარი პრინციპები კვლავაც უცვლელი რჩება. სესხების გადახდის უნარიანობის შემოწმების აუცილებლობა, რაც დოკუმენტის საფუძველს წარმოადგენს, საუკეთესო საერთაშორისო პრაქტიკას ეფუძნება. და რეგულირების მიხედვით სესხის გამცემებს პასუხისმგებლობა ექნება შეამოწმოს სესხების ფინანსური მდგომარეობა და არ დააკისრონ მას ვალდებულებების მომსახურების შესაძლებელზე მეტი ტვირთი. საუბარია სესხი თუ თავდებობა და დებულების პროექტზე მუშაობა მიმდინარე წლის ივლისიდან მიმდინარეობდა ღია რეჟიმში. ვებზე გამოქვეყნებული მასალებით პროექტი გამოქვეყნდა ვებგვერდზე, აქტიური კომუნიკაცია იყო დაინტერესებულ ხარეებთან და მათი ჩართულობით არაერთი შეხვედრაც გაიმართა. მოკლედ დოკუმენტის განახლებული ვერსია საფინანსო ორგანიზაციების უკვე გასაცნობა წარედგინა. და ეს არის ნათქვამი განცხადებაში. ამასობაში კი მთავრობამ ბანკებისგან სხვადასხვა ვადით 60 მილიონი ისესხა, 40 მილიონი ორწლიანი სახაზინო ობლიგაციებით, 20 მილიონი სახაზინო ვალდებულებებით, ეროვნული ბანკის სახაზინო ობლიგაციების აუქციონში მონაწილეობა 4 კომერციულმა ბანკმა მიიღო და მოთხოვნამ 68 მილიონ 770,000 ლარი შეადგინა. მინიმალური განაკვეთი 7.1% იყო, მაქსიმალური 7.2%, ხოლო საშუალო შეწონილი 7.2%-მდე განისაზღვრა. კიდევ ამბავით შემობატონო ის გახლავთ, რომ 3 კვირის თავზე ხმა ხო არ ამომიღია. და დაეთყო ბაზარს ეს ჩემი სიჩუმე, მათ შორის სების გადაწყვეტილებაც და აგერ დღეს ოფიციალური კურსი მთელი 1 თეთრით არის გამყარებული და 1.7 ნიშნულზეა. ვაშა ამ საქართველოს, ვაშა ამ შენობას. კონსტიტუციის დარღვევის ბრალდებით ინფრასტრუქტურის სამინისტროს კიდევ 2 კომპანია უჩივის. ბიზნეს ასოციაციებს კი სავაჭრო სამრეწველო პალატისა და იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მოსამართლე წევრების მონაწილეობით გამართულ შეხვედრაზე ბიზნეს დავებთან დაკავშირებული პრობლემები კიდევ ერთხელ განიხილეს. მესამე კვარტალში საქართველოში საერთაშორისო არარეზიდენტი მოგზაურობის რაოდენობა წინა წელთან შედარებით 8.6%-ით გაიზარდა. ნეტა ჭღანებზეა საუბარი თუ ვიზა. აი გამარჯობა თქვენი კიდევ ერთხელ. ამჯერად ანა ლაპიაშვილსაც მივესალმები. დილამ ფიტობის დილა. ანა ვიძები როგორ რეაგირებს? საკმარისი ანა ლაპიაშვილი თქვა და რასაოცრად რეაგირებს ჩვენი საეთერო. აი გაგიჟებული ვარ რა. ყისიერად. მათ არ ჭირდება რა. ყისიერად. აი როგორ არის იმ ვიდეოში? ბლისწაშე. აი საოცრად. აი თქვენი მუშაობა არ ხეშ. პასუხიც იყო, თუმცა მუშაობა ჩვენც უნდა გავაგრძელოთ და ძალიან საინტერესო ბიზნეს სიახლეების ამბავი გვაქვს. მართალია ჟღანებზე განმარტება არ მაქვს გიორგი ვინდას გულისხმობს, მაგრამ ფაქტი არის, რომ ტურისტების რაოდენობის ზრდა არც ისეთი მაღალი ტემპით გრძელდება, სამაგიეროდ შემოსავლები გაიზარდა სწორედ ტურიზმის სექტორიდან. ბევრ ძალიან საინტერესო სიახლეს გაგაცნობთ რამდენიმე. წარმატებული ეთერია და ვეიდან სამშენებლო პროდუქციის ნაწილი ბაზარზე დასაშვებამდე საბაჟო პუნქტებზე ხარისხობრივ კონტროლს დაექვემდებარება შესაბამისი ცვლილებები პროდუქციის უსაფრთხოების და თავისუფალი მიმოქცევის კოდექსში შედის. პირველ ეტაპზე კონტროლს დაექვემდებარება მხოლოდ 4 დასახელების სამშენებლო პროდუქტი, როგორიც არის ცემენტი, არმატურა, პლასტმასის მილები და ელექტროკაბელები. კონტროლს სამშენებლო ზედამხედველობის სააგენტო განახორციელებს. ზედამხედველს ასევე ექნება უფლება, რომ გამოვლენილი შეუსაბამობის აღმოფხვრისათვის პროდუქციის რეალიზაცია შეაჩეროს. სააგენტოს დადგენილების მიხედვით კანონდამრღვევის ჯარიმა დაახლოებით 1500-დან 7000 ლარის ფარგლებში იქნება.
15 ნოემბრიდან უკვე ძალაში შედის ის ახალი რეგულირება, რომელიც ქვეყანაში უზრუნველყოფს კონტროლს უსაფრთხო პროდუქტის ბაზარზე განთავსების კუთხით. ეს შეეხება სამშენებლო პროდუქტებს. პირველ ჯერზე სამშენებლო პროდუქტებიდან არის გამოყოფილი 4 პროდუქტი, რომელზეც პირველად გავრცელება. ეს არის არმატურა, ეს არის ცემენტი, პლასმასის მილები და ასევე ელექტროკაბელები. აღნიშნული რეგულირების სფეროს წარმოადგენს, როგორც მოგახსენეთ, ეს 4 პროდუქცია და კონტროლი საბაჟოზე განხორციელება იმპორტთან დაკავშირებით, ხოლო რაც შეეხება ადგილობრივ ბაზარს, ადგილობრივ ბაზარზე ნებისმიერი პროდუქტი, მათ შორის იმპორტირებულიც და ადგილობრივ წარმოებულიც, მოხდება კონტროლი და ზედამხედველობა. საქართველოს ვიცე-პრემიერმა რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრმა თელავში კახეთის რეგიონის მუნიციპალიტეტების მოსახლეობასთან შეხვედრა გამართა და ადგილობრივებს რეგიონში დაგეგმილი პროექტების პრეზენტაცია წარუდგინა. ამ შეხვედრას ესწრებოდნენ და დისკუსიაში მონაწილეობას იღებდნენ 3 მუნიციპალიტეტის მცხოვრებლები, ასევე უნივერსიტეტის სტუდენტები, პროფესორ-მასწავლებლები და მეწარმეები. თვითმმართველობის წარმომადგენლებთან ერთად ასევე მიწვეულები იყვნენ მუნიციპალიტეტის მაჟორიტარები. როგორც მაია ცკიტიშვილმა განაცხადა, სხვადასხვა მიმართულებით მიმდინარეობს პროექტები რეგიონში და სწორედ მათ შესახებ მიაწოდა ადგილობრივებს ინფორმაცია. კონსტიტუციის დარღვევის ბრალდებით ინფრასტრუქტურის სამინისტროს კიდევ 2 კომპანია უჩივის GRG-მ და NCC-მ საჩივრების შესყიდვის სააგენტოს დავების საბჭოში შეიტანეს. ორივე კომპანიის პრეტენზია იდენტურია, მიუხედავად იმისა, რომ სხვადასხვა ტენდერს ეხება. ერთი ტენდერი 43 მილიონიანია, მეორე კი 48 მილიონიანი და ისინი ქუთაისის შემოვლითი გზის სამტრედიის მონაკვეთზეა გამოცხადებული. ბიზნეს ასოციაციებს, სავაჭრო სამრეწველო პალატასა და იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მოსამართლე წევრებს შორის გამართულ შეხვედრაზე მთავარი სადისკუსიო საკითხი გუშინ ბიზნეს დავების მიმართულებით არსებული მდგომარეობა იყო. პრობლემების ჩამონათვალი წლების განმავლობაში უცვლელია. პროცესების დროში გაჭიანურება, რაც იუსტიციის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარის შეფასებით საკმაოდ კომპლექსური საკითხია და ამ მიმართულებით გარკვეული პროგრესი, რომელიც ქვეყანაში ფიქსირდება. პროგრესი არის ის, რომ მოსამართლის წარმოებაში არსებული საქმეების რაოდენობა 4-ჯერ არის შემცირებული. პროგრესი არის ის, რომ მსხვილი ბიზნეს დავები, კომერციული დავები, რომლისთვისაც სპეციალური სპეციალიზაცია შეიქმნა, იხილება უმოკლეს ვადებში. პროგრესი არის ის, რომ მიკროსაფინანსო ორგანიზაციების დავები აღარ აქვთ, ესე ვთქვათ, ტვირთად ვალდებულებით კატეგორიის მოსამართლეებს და პროგრესი არის ის აგრეთვე, რომ ჩვენ ახალ შენობას ვაძლევთ სამოქალაქო საქმეთა კოლეგიას მაქსიმუმ ერთი თვის ვადაში. რა თქმა უნდა, ყველაზე ესეთი პრობლემა, რაც არის სასამართლოს გადატვირთულობა, განსაკუთრებით კომერციული დავების გადაწყვეტის დროს, ძალიან გადატვირთულია და ძალიან დიდი რაოდენობით დავებია ამ მხრივ ხორციელდება რეფორმები, რასაც კომერციული პალატების შექმნა, რაც გულისხმობს კომერციული პალატების შექმნას, თუმცა ჯერჯერობით მაინც ეს რჩება ერთ-ერთ უმთავრეს პრობლემად. ბიზნეს ლიდერთა ფედერაცია ქალები მომავლისათვის ორგანიზებით კავკასიის უნივერსიტეტში დაინტერესებული პირებისათვის საჯარო ლექცია ჩატარდა. მას იურიდიული ფირმა BLC-ის პარტნიორი და ბიზნეს ლიდერ ფედერაცია ქალები მომავლისათვის საბჭოს წევრი ქეთი კვარცხავა უძღვებოდა. ლექციის თემა კი კარიერის დაგეგმვა იყო. როგორც ფედერაციაში ამბობს, მსგავსი ლექციები მომავალშიც ჩატარდება და მას ბიზნეს ლიდერთა ფედერაციის სხვა წევრებიც წაიკითხავენ. დღევანდელი ლექციის მიზანი არის ის, რომ გაუზიაროთ სტუდენტებს ის გამოცდილება, რაც ჩვენ გვქონდა ცხოვრებაში პირველ რიგში. მეორე, გაუზიაროთ იმ, ასე ვთქვათ, იარაღების შესახებ ინფორმაცია, რაც მათ დაჭირდებათ იმისთვის, რომ მოახდინონ რაციონალურად მათი მიზნების განსაზღვრა პირველ რიგში, ანუ მათი ოცნებების, ასე ვთქვათ, მიზნებად ტრანსფორმაცია და შემდეგ უკვე ამ მიზნების შესრულებისთვის, როგორ ვთვლით მე პირადად, ვთქვათ, ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე, რა იქნება სასარგებლო მასთვის, ვთქვათ, რა უნდა გაითვალისწინონ იმისათვის, რომ სწორად დაიგეგმონ და სწორად მიაღწიონ იმ, ასე ვთქვათ, მიზნებს და გეგმებს. მივესალმები იმას, რომ ქალი სპიკერები იქნებიან დღეს მნიშვნელოვანია, ძალიან მნიშვნელოვანია ქალების როლი ზოგადად მომავლის დაგეგმვაში და მით უმეტეს სტუდენტებში, როდესაც ტარდებენ მსგავსი ღონისძიებები, არ ვიცი, ამაზე კარგი ალბათ შეუძლებელია რამე იყოს ზოგადად.
ქალები გააქტიურდნენ, რაც ძალიან კარგია. ლიდერ ქალთა ქსელის პრეზენტაცია შაბათს არის დაგეგმილი. კონფერენცია წარმატებულ ქალბატონებს უმასპინძლებს, რომლებიც ახალგაზრდებს საკუთარ გამოცდილებას გაუზიარებენ და პროფესიული გამოწვევებისა თუ ლიდერობის შესახებ გაესაუბრებიან. პროექტი საქართველოში პროგრესის ცენტრის ინიციირებითა და ნიდერლანდების სამეფო საელჩოს მხარდაჭერით ხორციელდება და მიზნად ლიდერ ქალთა ქსელის შექმნას ისახავს, რომელიც ახალგაზრდა ქალებს წარმატებისათვის საჭირო უნარჩვევებისა და გამოცდილების შეძენაში დაეხმარება. 2018 წლის მესამე კვარტალში საქართველოს ტერიტორიაზე საერთაშორისო არარეზიდენტი მოგზაურების 3.200.000 შემოსვლა დაფიქსირდა და როგორც უკვე აღნიშნეთ, ეს არის 8.6%-იანი ზრდა წინა წლის ანალოგიურ პერიოდს თუ შევადარებთ. შემოსავლების უდიდესი ნაწილი, ანუ 41.2%, დაახლოებით 31-დან 50 წლის ჩათვლით მოგზაურების მიერ არის განხორციელებული. საქსტატის მონაცემების თანახმად, მესამე კვარტალში საერთაშორისო ვიზიტორების რაოდენობა 2.200.000 მიაღწია. წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელთან შედარებით ეს არის 10.2%-ით გაზრდილი მონაცემი. ვიზიტორების მიერ განხორციელდა 1.800.000 ტურისტული ტიპის ვიზიტი, აქედან 12.8%-ით მატება გვაქვს წინა წელს თუ შევადარებთ. მესამე კვარტალში განხორციელებული ვიზიტებისას გათანებული ღამეების საშუალო რაოდენობა არის თითქმის 5 ღამე, 4.9. ეს კი 2017 წლის მესამე კვარტალში დაფიქსირებულ გათანებულ ღამეებთან შედარებით შემცირებული მონაცემია 6.3%-ით. განხორციელებული ვიზიტების 67% იყო განმეორებითი ხასიათის, ანუ უკან დაბრუნებული ვიზიტორები ყავდა და ამავე ვიზიტებისას გაწეული ხარჯი შეადგენდა 3.100.000.000 ლარს. ეს კი 36.9%-იანი მატება არის წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელთან შედარებისას. ვიზიტზე საშუალო ხარჯი წინა წელთან შედარებით 25%-ით გაიზარდა და 1179 ლარი შეადგინა. საერთაშორისო კომპანიამ Euromonitor International-მა ახალი ანგარიში გამოაქვეყნა, სადაც მსოფლიო ტურიზმის განვითარების პერსპექტივებია მოცემული. მათი პროგნოზების მიხედვით, მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში ტურისტების რაოდენობა წელს 5%-ით გაიზარდა და 1.4 მიაღწია. Euromonitor International-ის ანგარიშის შესახებ უფრო მეტ დეტალს ახლა ანუკა აჯოხაძე მოგვიყვება, ანუკა დილამშვიდობის. დილამშვიდობის ანა. Euromonitor International-ის ანგარიში აღნიშნულია, რომ ტურისტების რაოდენობა, მაგალითად ამერიკაში და იაპონიაში 11% გაიზრდება. მსგავს ზრდას ევროკავშირის ქვეყნებში ცელოდებიან 2018 წელს საერთო ტურისტული გაყიდვები 4.5 ამერიკულ დოლარამდე გაიზრდება კიდევ. ამ დროისთვის ოფლაინ გაყიდვები მთლიანი ტურისტული გაყიდვების ნახევარი, ანუ 50%-ია, თუმცა ანგარიშის ავტორების პროგნოზებით 2023 წლამდე ეს ტენდენცია შეიცვლება და ტურიზმის სექტორში ონლაინ გაყიდვები უფრო მნიშვნელოვან როლს შეიძენს, რაც ოფლაინ გაყიდვების რიცხვს კიდევ უფრო გადააჭარბებს. და მაინც საინტერესოა, რომელ ქვეყნებს სტუმრობენ ყველაზე ხშირად მოგზაურების მოყვარულები. ალბათ არც არავის გაუკურდება ამ კუთხით საფრანგეთის ლიდერობა. მხოლოდ 2018 წელს ეს ქვეყანა 89 მილიონმა ვიზიტორმა მოინახულა. თუმცა ასეთი უპირატესობის მიუხედავად ექსპერტები მაინც ამბობენ, რომ ამ ქვეყანამ შესაძლოა ყველაზე მონახულებადი ქვეყნის სტატუსი დაკარგოს კიდეც. და საინტერესო არის პროგნოზებით, ანუკა ამ თემასთან დაკავშირებით რას ამბობენ დარგის სპეციალისტები, რომელი ქვეყანა შეიძლება გახდეს ყველაზე მონახულებადი. ანა, პირველ რიგში იმას ვიტყვი, რომ 2030 წლისთვის შესაძლოა ჩინეთი ტურიზმის ცენტრი გახდეს და მრავალი წლის ლიდერს საფრანგეთს ყველაზე მონახულებადი სტატუსი ჩამოართვას კიდეც. მიზეზად აზიის ქვეყნების ეკონომიკური ზრდა სახელდება, იზრდება მათი ეკონომიკა და მატულობს საშუალო კლასის ადამიანების რაოდენობაც. ამ გათვლებით კი ჩინეთის სტუმრობას სულ უფრო ხშირად ვიეტნამის, იაპონიისა და სამხრეთ კორეის მოქალაქეები დაიწყებენ. ეს რაც შეეხება სამომავლო ტენდენციებს, ხოლო 2017 წელს ევროპის მასშტაბით ყველაზე მონახულებადი ქალაქების ათეულში მოწინავე პოზიციებს იკავებდნენ ლონდონი, პარიზი, სტამბული, რომი და ანტალია. შენ აღნიშნე, რომ ჩინეთი ყველაზე მონახულებადი ქვეყანა გახდება 2030 წლისთვის და თუ გაქვს ინფორმაცია, რომელ ქვეყანაში ცხოვრობენ მოგზაურობის ყველაზე მეტად მოყვარულები? გიორგი, ამ დროისთვის ყველაზე აქტიური მოგზაურები ამერიკის შეერთებულ შტატებს და გერმანიას ყავს, რომელთაც ჩინეთი მოსდევს. თუმცა ექსპერტები ამბობენ, რომ შემდეგი 10 წლეულის ბოლოს განსხვავებული სურათი გვექნება და ყველაზე მეტი აქტიური მოგზაური ჩინეთს ეყოლება. 2018 წელს ჩინეთის 100 მილიონი მოქალაქე სხვა ქვეყნებს ესტუმრა, ეს რიცხვი ანგარიშის მიხედვით 2030 წლისთვის 250 მილიონამდე გაიზრდება. რითაც ჩინეთი შეძლებს ამერიკის შეერთებულ შტატებსა და გერმანიას გადაუსწროს. ვიზიტორების რაოდენობასთან ერთად საინტერესოა ისიც,
რას ხარჯავენ მოგზაურობის მოყვარულები, რომლებიც სამოგზაურო ტურის განმავლობაში ხშირად ეკონომიასაც ცდილობენ, თუმცა დამეთანხმებით არის ხარჯები, რომლებიც გარდაუვალია. მაგალითად, კვებისთვის საჭირო ხარჯები. მე შემიძლია გაგაცნო Deutsche Bank-ის უახლესი კვლევა, სადაც მსოფლიოს 50 ქალაქია ყველაზე ძვირადღირებული სადილით კვების ობიექტებში. ნახოთ სიუჟეტი. ციურიხი შვეიცარიის ფინანსურ ცენტრად ითვლება. ტურისტებს ამ ქალაქში ყველაზე მეტად ნიდერდორფის ქუჩის შემოგარენი იზიდავს, რომელიც ქალაქის ისტორიული ცენტრია. შუა საუკუნეებში აგებულ სახლებში მყუდრო კაფეები და რესტორნებია განთავსებული, სადაც ორ კაცზე სადილი დაახლოებით 72 ამერიკული დოლარი დაგიჯდებათ. ცნობილი მეზღაპრის ჰანს კრისტიან ანდერსენის სამშობლო დანია და მისი დედაქალაქი კოპენჰაგენი იქ ჩასულ ადამიანებს თანამედროვე და ძველ ევროპულ გარემოს, ისტორიულ ქუჩებსა და მუზეუმებს სთავაზობს. თუ საღამოს მშვიდ და სასიამოვნო გარემოში გატარება გსურთ, აუცილებლად ეწვიათ რესტორან ნომას, სადაც უგემრიელესი დანიური კერძები დაგხვდებათ. კოპენჰაგენში სადილი ორ კაცზე დაახლოებით 60 დოლარი ღირს. $60 ამერიკული დოლარი დაგიჯდებათ სადილი სან-ფრანცისკოშიც. ამ ქალაქში კვებასთან ერთად განთავსების ობიექტებიც ძვირია, თუმცა მოგზაურები სხვა ალტერნატივასაც გვთავაზობენ. ეს ოკლენდია, რომელიც სან-ფრანცისკოდან სულ რაღაც 10 წუთის სავალზეა. აქ კვებაც და სასტუმროც გაცილებით უფრო იაფია. ამსტერდამში დაახლოებით 1500 კაფე ბარია. როგორც გერმანული Deutsche Bank-ის ანალიტიკოსები ამბობენ, ამ ქალაქში სადილი ორ კაცს დაახლოებით 59 ამერიკული დოლარი უჯდება. ალბათ არ არსებობს ადამიანი, რომელსაც ნიუ-იორკის შესახებ არ სმენია. ბევრი მას მსოფლიოს დედაქალაქსაც კი უწოდებს. ამ ქალაქის ქუჩები კაფეებით, ბარებითა და რესტორნებითაა დატვირთული. თუ ნიუ-იორკში სადილობას გადაწყვეტთ, იცოდეთ, რომ ის ორ კაცს დაახლოებით 57 ამერიკული დოლარი დაგიჯდებათ. პარიზი, დუბაი, ოსლო, ტოკიო და ბოსტონი. Deutsche Bank-მა ამ ქვეყნებთან ერთად მთლიანობაში სულ 50 ქალაქი გამოავლინა, სადაც კვების გამო ვიზიტორების მიერ გაწეული ხარჯები განსაკუთრებულად მაღალია. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის დროა და დღეს წვიმიანი ამინდი გულდება თითქმის მთელი საქართველოს მასშტაბით. გარემოს ეროვნული სააგენტო გვატყობინებს, რომ ამინდი კვლავ განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილოეთით მდგარი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან მოქმედი შედარებით თბილი და ნოტიო ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომეტება, უმეტეს რაიონებში იწვიმებს, მაღალმთაში მოთოვს კიდეც. ზოგან იქრულებს აღმოსავლეთის ქარი. ბარში თოვს არ უნდა ელოდოთ დღევანდელი დღის მანძილზე ყოველ შემთხვევაში. სოხუმში 14 გრადუსი იქნება, ბათუმში 15, ქობულეთში 15 და ქუთაისში 14 გრადუსი დაფიქსირდება. ზუგდიდში 12 გრადუსია ნავარაუდევი, ოზურგეთში 14, ონში 9 გრადუსი, ისევ როგორც გორში და ცხინვალში 8 გრადუსი. მარნეულში 7 გრადუსი იქნება, რუსთავში 8 გრადუსი დაფიქსირდება, ისევ როგორც ახალციხეში და ბორჯომში 9 გრადუსია ნავარაუდევი. ყველა ჩამოთვლილ ქალაქში წვიმას ელოდებიან. სამგეურთ ბაკურიანში იქნება დღეს თოვლჭყაპი და 4 გრადუსს მიაღწევს მხოლოდ ტემპერატურა, ისევ როგორც ახალ ქალაქში. აქაც თოვლჭყაპი იქნება და მაქსიმალური ტემპერატურა 4 გრადუსი დაფიქსირდება. სტეფანწმინდაში მოთოვს და ტემპერატურა მაქსიმუმ 4 გრადუსს მიაღწევს. თელავში იწვიმებს ნისლის ფონზე და 7 გრადუსი იქნება. თბილისს რაც შეეხება, დღეს ღრუბლიანი ამინდი გულდება დედაქალაქში, წვიმა და ნისლი პარალელურად და 8 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა. მოკლედ ზამთარი თანდათან უკვე ძალებს იკრებს და ვიდრე დეკემბერი დადგება, ნოემბერშიც ფაქტი არის, რომ ხშირ შემთხვევაში უკვე წვიმიანი დღეები გულდება და ზოგან თოვს კიდეც. ოღონდ ეს
მაღალმთაში დედაქალაქში მაინც და მეც ნუ დაელოდებით მიუხედავად განსაკუთრებული სურვილისა ზოგიერთების მხრიდან. მოკლედ, აი ასეთი ამით იქნება დღის განმავლობაში. თუმცა დღეს შეგვიძლია საინტერესო დავიწყოთ და რა თქმა უნდა, საინტერესო დღე იწყება საქმიან დილასთან ერთად. ვის მასპინძლობთ და როგორი არის დღევანდელი დღის გეგმა? გადავხედოთ ვიდეოვანოს და რეკლამის შემდეგ ძალიან მალე დაგიბრუნდებით. 15 ნოემბერს დილას საქმიანად იწყებენ ანტონიო ბარტოლი, თინა სტამბოლიშვილი, ლიკა ქარდავა და გიორგი შუკაკიძე. ნინი ლონგურაშვილი დავით ვაშაძეს მასპინძლობს. მანანა მანჯგალაძე საქმიანების მორიგ გმირს გაგვაცნობს. დილა საქმიანია ტელევიზორზე. როგორია იტალიური გემო? დილა ამ კითხვისთვის და მასზე პასუხისათვის არაჩვეულებრივი დროა. იტალიური გემო ერთი შეხედვით ძალიან ცნობილი კერძების პასტას, პიცას და ბრუსკეტასთან ასოცირდება. სინამდვილეში იტალიური სამზარეულო იმდენად მრავალფეროვანია, შეუძლებელია ერთ გემოში მოაქციოთ, თუნდაც ერთ გადაცემაში მათი ჩამოთვლა მოასწრო. ჩამოთვლა არაფერი არ უცებ დაგემონების შესაძლებლობა არსებობს. ეს შესაძლებლობა კი 19 ნოემბრიდან იწყება და 25 ნოემბრამდე გაგრძელდება თბილისში იტალიური სამზარეულოს მსოფლიო კვირეულით. თან კვირეული ისეთი ამბავია, ყველანაირ დიეტასაც თუ დაარღვევთ, არაფერი დაშავდება. შენგან ცოტა კი გამიკვირდა ესეთი დასაწყისი, თორე იტალიურ სამზარეულოსთან დაკავშირებით სულაც არ მეკვირს. კვირეულთან დაკავშირებით უფრო მეტი რომ გითხრათ, ასეთი ამბავია. იტალიური სამზარეულოს მსოფლიო კვირეული წელს უკვე მესამედი მართება და მისი მიზანი იტალიური სამზარეულოსა და აგროსასურსათო პროდუქციის უცხოეთში პოპულარიზაციას და უკეთ წარმოჩენას შეუწყობს ხელს. მთელი კვირის განმავლობაში კვირეულში ჩართვის მსურველებმა შეგიძლიათ წინასწარ განსჭრიტოთ სრულიად განსხვავებული მენიუ. მენიუში რა თქმა უნდა მხოლოდ საჭმელი არ იგულისხმება, მოკლედ ასეთი მშვენიერი ამბებია და თან იტალიურ მოტივებზე, ვინ თუ არა იტალიის ელჩი საქართველოში ორგანიზატორებთან გვერდით და რა თქმა უნდა ჩვენთან სტუდიაში ხალბატონებო და ბატონებო გოგა ასკურავას ცენტრისთან დახმარებით წარმოგიდგენთ ანტონიო ენრიკო ბარტოლის იტალიის საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩი საქართველოში. Pleasure meeting you again, Mr. Ambassador. So we had a problem already. That's why I asked Anna to explain it. She did. Anna ყველაფერი ახსნა დაწვრილებით. Still, what is a specific? ანუ კონკრეტულად თუ შეიძლება რა ხასიათებს მომაკვირას ძალზე მუშაობს ეს ინიციატივა, რომელიც სოფლიო მასშტაბით რეალიზდება. მესამე წელია უკვე ორი მიმართულება იქნება თბილისში ვარსკვლავური შემზარეულის ჩამოყვანით და ასევე დაუკავშირდებით ადგილობრივ რეალობას. მარკო ლეონე წამყვანი შემზარეული ჩამოვა და სხვაებიც 22-23 ნოემბერში რესპუბლიკის მოედანზე ვიქნებით გახსნილები საზოგადოებისთვის წმინვალე მენიუთი და დაახლოებით 15 რესტორანი თბილისში მოემსახურება იტალიური მენიუთი მოხმარებელს. იქ იქნება გამოყენებული გროტოდებული ბანერები, სტიკერები, ასევე სუპერმარკეტების ქსელი იქნება ჩართული ვებგვერდზე, Facebook-ის გვერდზე. შეგიძლიათ აღმოაჩინოთ ინფორმაცია, რომელიც დასათაურებულია, გაკეთებულია იტალიაში და საქართველოში, სადაც ჩამოთვლილი იქნება ყველა აქტივობები, კომერციული მონიზიებები იტალიის სავაჭრო სააგენტოს მიერ იქნება ორგანიზებული. ყოველივე მოხდება სოციალურ მედიაში, რადიოში და სხვა მასმედიაში. აღნიშნულის რეკლამირება 19-დან 25 ნოემბრამდე მიმდინარეობს. გაიხსნება და დასრულდება კვირა ახალი რესტორნების ინაგურაციით ქალაქ თბილისში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. იქნება ასევე ჩატარებული დამატებითი ღონისძიებები. 28 ნოემბერს მომეთოთ ღონისძიება როსინი და სამზარეულო
ესე ერქვა 150 წელი რაც გარდაიცვალა ცნობილი იტალიელი კომპოზიტორი მუსიკა სიმღერა და როსინის საყვარელი რეცეპტები დამზადებული კერძები იქნება წარმოადგენილი ექსტრაორდინარული განსაკუთრებული იტალიური გემო ასე ქვია the last week of the Baroque exhibition at the National Gallery and Baroque's გამოფენა ჩატარდება ეროვნულ გალერეაში ასევე იქაც იქნება წარმოდგენილი იტალიური სამზარეულოს დასახელებები ეს იქნება ბაროკოს ხატვართან ნაწარმოებშიც ასევე აღნიშნული და მოცემული The grand opening will begin in Pomodoro-მისიმოში იქნება will be in Mamma Mia. დასრულდება Mamma Mia-ში. ახალი იტალიური რესტორანი, ქალაქთან კეთი ბაქრაძეზე. Let me also say view that we are talking about cuisine. ამ რესტორნებში იქნება გახსნა და დახურვა. გარდა ძირითადი კერძებისა იქნება დამატებითი და ჩატარდება ღონისძიება ასევე მოდის extraordinary artisans of made in Italy, like a famous shoemaker and handmade მოდელების შექმნელები, მაგრამ ხელით შეკერილი სპეციალურად მომხმარებლისთვის spumante ესეთი caviar produced in Italy ესენი იტალიური ნაწარმი იქნება ასევე წარმოჩენილი და and many other dishes including ასევე პარფუმერიის ნაწარმი plus ჩატარდება fashion show in a preparation process მომზადების პროცესში ჩვენი ინტერვიუში თქვენ ბრძანეთ ასევე ცალკე შეხვედრების შესახებ რათა like for solo clients and things like exactly important clients მშოვან კლიენტებთან იქ ჩატარდება ცალკე შეხვედრები რათა და ეს მაღალი დონის დახვეწილი პროდუქტი წარმოუჩინოთ შემდეგ ჩატარდება ასევე სკოლებში სადაც ღონისძიებები together with the Ministry of Education having ძალიან აქტიურად ავმაყობთ ყოველივე ამითი და აქტიურად მუშაობთ განათლების სამინისტროსთან რათა მაქსიმალურად გაიხსნას იტალიური ენის კურსებიც კერძო და საჯარო სკოლებში ხოლო 20 სკოლა თბილისში შესთავაზებს მოსწავლეებს იტალიურს მეორე ან მესამე შესასწავლენად რაც უფრო მეტ საშუალებას მისცემს რომ შეისწავლონ ქართველ მოსწავლეებმა იტალიური და მნიშვნელოვანი ენა კომერციული და ბიზნეს ურთიერთობებისთვის და რა თქმა უნდა ჩატარდება იტალიური სამზარეულოს გამოფენა რომელიც ასევე სკოლებშიც გაიმართება სადაც წარმოჩენილი იქნება სამზარეულოს ინგრედიენტები ასევე უნივერსიტეტებში ჩატარდება კურსები Fantastic. Thank you. ძალიან დიდი მადლობა. We are also proud რომ ჩვენ ასევე ვამაყობთ რომ ჩვენ მოვიგეთ ევროპული ტენდერი, გამიმარჯვეთ პროექტის ლიდერმა ჩვენ მეგობრებთან on geographical indication. Wow. This is very important because Italy is the country with the largest number of certified products according to geographical governance and the methods. პროდუქტის გეოგრაფიული აღნიშნების თვალსაზრისით დაცული პროდუქტი გააჩნია იტალიას because we want to საქართველოსაც როგორც კონკურენტს ჩვენ გვინდა გეოგრაფიული დასახელებების პროდუქტის სარეგისტრაციო დასახელებების ფართოვოთ ეს არის ჩვენი თვითყოფადობის, კულტურისა და ტურიზმის თვალსაზრისით. დღესდღეობით 800-მდე რეგისტრირებულია 500 ღვინის ნაწარმი spirit 30 სპირტიანი სასმელი როგორც მაგათ ერთ-ერთი გახლავთ გრაპა და ეს ყველაფერი წარმოადგენს აგროინდუსტრიას და ეს არის 11% ჩვენი მთლიანი შიდა პროდუქტის და გამომდინარე აქედან 11% იქმნება გეოგრაფიული
რეგისტრაციის გეოგრაფიული აღნიშვნების პროდუქტის გეოგრაფიული აღნიშვნის თვალსაზრისით და 22% საკვების პროდუქტების იმპორტი ისე და ისე რეგისტრირებული ბრენდების მეშვეობით ხორციელდება როგორც არის პარმიჟანო, ამარონე და ასე შემდეგ, რომელიც დაცვას ხდება გეოგრაფიული აღნიშვნების სისტემის მეშვეობით. Great news with great coverage. Information things, including the final news. What was indicated by Ambassador Bartoli, so I am very thankful for him about updating us with the news. But for Georgians, for all those, as Ambassador mentioned, you got to visit web made in intelligence.g. So you will by the end of the day, you will have a chance to participate. And yes, don't miss the chance for the final exhibition. Thank you. Thank you so much. მადლობა თუმას გავაცილებთ და მალე გიბრუნდებით. დაუსრულებელი მშენებლობისათვის შეღავათების დასაწესებლად კანონპროექტი მალე პარლამენტში შევა. ოქტომბერში საქართველოს მიერ შეძენილი ელექტროენერგიის ძირითადი მიმწოდებელი ესკოს მონაცემებით აზერბაიჯანია და 201.6 კილოვატით არის ამ პოზიციაზე. ქართული ღვინო კი შანხაიში წარადგინეს. ჩაიზე ევროპულ ბაზრებზე დიდი მოთხოვნა ფიქსირდება. ჩაის არ უნდა ჩამორჩეს ჩირჩხელაც და ევროპულ ბაზარზე გასვლას აანონსებენ ბიზნეს სიახლეებით დაუბრუნდით საქმიანი დილის ეთერში ფიზიკური პირების დაკრედიტების ახალი წესი კომერციული ბანკებისათვის მომავალი წლის 1 იანვრიდან ამოქმედდება რეგულაციის უკვე მეორედ გადავადების შესახებ ეროვნულმა ბანკმა გადაწყვეტილება გუშინ ოფიციალურად გამოაქვეყნა როცა სებმა ოფიციალური ინფორმაცია განცხადების ფორმით გაავრცელა სწორედ მაშინ გვამცნეს რომ შეხვედრა მედიის წარმომადგენლებთანაც უნდა გამართულიყო ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტმა გამართა ამ გადაწყვეტილების აღსრულების გადადების მიზეზებთან დაკავშირებით განმარტებებისათვის შეხვედრა და დოკუმენტის პირველ ვარიანტში ცვლილებებიც ახსნა. რაც შეეხება ცვლილებებს, ვადების გარდა სხვა მიმართულებითაც იქნება სიახლეები. კონსულტაციების შემდეგ, რომელიც ეროვნულ ბანკში ბოლო კვირების განმავლობაში იმართებოდა, რეგულაციის პროექტში სულ 4 საშემოსავლო საფეხური დარჩა ჰეჯირებული და არაჰეჯირებული მსესხობლებისათვის. ანუ ლარში აქვს მოქალაქეს ხელფასი და სესხს იღებს ლარში. კოეფიციენტები კი ასე გამოიყურება. 1000 ლარამდე თუ აქვს პირს ყოველთვიური წმინდა შემოსავალი, მას აქვს საშუალება სესხის მომსახურებაში გადაიხადოს შემოსავლის 25-დან 30%-მდე. 2000 ლარიანი შემოსავლის შემთხვევაში ზღვრები 35-დან 55%-მდეა და ასე შემდეგ. კოეფიციენტი პირველად ვარიანტთან შედარებით გაზრდილია. დაუსრულებელი მშენებლობებისათვის შეღავათების დასაწესებლად კანონპროექტი მალე პარლამენტში უნდა შევიდეს. ამჟამად კანონპროექტი, რომელზეც თბილისის მერია მიმუშავა, პრემიერის აპარატშია გადაგზავნილი. პარალელურად დედაქალაქის მთავრობას დაუსრულებელი მშენებლობების კომპანიებთან ინდივიდუალურად მუშაობის გეგმა აქვს. მერის მოადგილე ილია ელოშვილი ამბობს, რომ ამ დროისთვის მშენებლობა განახლებულია 7 ობიექტზე, თუმცა შეღავათების ამოქმედებისათვის კანონის მიღება აუცილებელია, რაზეც მუშაობა დაწყებულია და პრემიერის აპარატში კანონპროექტი უკვე გადაგზავნილია. თუ მთავრობა არსებულ ვარიანტს მოიწონებს, კანონპროექტი პარლამენტში გადაინაცვლებს და მას საკანონმდებლო ხელისუფლება უკვე საკუთარი შენიშვნებით დაამტკიცებს. მას შემდეგ, რაც მოხდა იდენტიფიცირება დაუსრულებელი მშენებლობების, მერიამ პირველი რაც გააკეთა იყო ის, რომ იმ მშენებლობებს, რომელსაც ჰქონდათ პროცედურული ხასიათის პრობლემები, რომლებიც არ საჭიროებდნენ განსაკუთრებულ შეღავათებს ან ცვლილებებს, მოხდა მათი დახმარება და 7 ობიექტზე უკვე განახლდა მშენებლობა. გარდა ამისა, დანარჩენ ობიექტებზე მოხდა იდენტიფიცირება იმ საშეღავათო პაკეტის, რომელიც მთავრობასთან და მერიასთან ერთად არის აუცილებელი და დრაფტი მიიღებს კანონის სახეს, რაც საშუალებას მოგცემს ჩვენ გავატაროთ მთელი რიგი ღონისძიებები, როგორც მოსაკრებლების გადავადება, შეღავათები, დღგ-ზე და ასე შემდეგ.
ერთ-ერთი ასეთი მშენებლობა ორთაჭალა სტუდიოა, რომელმაც 11 წლის განმავლობაში შეჩერებული მშენებლობა რამდენიმე დღის წინ დაასრულა. კომპანიის დამფუძნებელი ამბობს, რომ შეღავათები მთავრობისგან დაახლოებით 6 თვის წინ მიიღეს. კიდევ ერთი კომპანია, რომელიც ბოლო თვეებია მერიასთან აქტიურად მუშაობს, ეს ოლიმპიური ვარსკვლავია. სამშენებლო კომპანიაში ამბობენ, რომ გარდა შეღავათებისა, რომელიც დიდი мотиваცია იქნებოდა ინვესტორისათვის, მათ უჭირთ პარტნიორის მოძებნა, რადგან თვეების განმავლობაში ვერ თანხმდება პროექტი მერიასთან. ლელა რაზიკაშვილი აღნიშნავს, რომ მერიასთან პროექტების შეთანხმება მხოლოდ სექტემბერში მოხერხდა. 2016 წლის 15 ნოემბერს ჩვენ დავაანონსეთ ეს მშენებლობა და მობინადრეებს მივეცეთ პირობა, რომ 2018 წლის ბოლოს ამ ობიექტს ჩავაბარებთ. ზუსტად არც გავიდა ბოლომდე 2 წელი და ეს მშენებლობა ჩაბარდა ექსპლუატაციაში. ყველაზე მნიშვნელოვანი იყო ეს არის K2 კოეფიციენტის მომატება და დამატებითი ღირებულებისგან გათავისუფლება. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რამაც მოხდა შესაძლებლობა, რომ ამ ობიექტზე შემოსულიყავით და წარმატებით დაგვემთავრებინა ეს ობიექტი. პირველი რაც იყო ყველაზე მნიშვნელოვანი, ეს იყო DGG, ყველაზე მნიშვნელოვანი და საინტერესო ინვესტორისთვის, მეორე გაზრდილი რესურსი და მესამე ის, რომ ასეთ ჩვენ შემთხვევებში პროცედურული დაუშვათ ბიუროკრატიული მექანიზმები, ეს როგორმე შემჭიდროებულ ვადებში გადაწყვეტილი იყო საკითხები და მოხსნილი იყო. ჩვენ მაგალითად რამდენიმე თვის წინ მქონდა პრობლემა, ვიყავით 24 საათიან მუშაობის რეჟიმში ვიყავით პროექტის შეთანხმებასთან დაკავშირებით. იცით ალბათ არც ერთი სოლიდური ესეთი რესურსის მქონე კომპანია არ დათანხმდებოდა და არ შემოვიდოდა შეიკავებდა თავს შეუთანხმებელ პროექტთან თუ გექნებოდა საქმე. ოქტომბერში საქართველოს 229 მილიონი კილოვატ-საათი ელექტროენერგია შეიძინა. ძირითადი მომწოდებელი კი აზერბაიჯანი იყო. საიმპორტო კალათაში დანარჩენი თურქეთის კონტრიბუცია. ელექტროენერგიაში იმპორტი მზარდია, წელს 10 თვეში საქართველოს უცხოეთიდან 1,62 მილიარდი კილოვატ-საათი ელექტროენერგია აქვს ნაყიდი, მაშინ როცა ექსპორტზე სულ 588,6 მილიონი კილოვატ-საათი გავიდა. ძირითადი იმპორტიორი აქაც აზერბაიჯანია 799 მილიონით. შემდეგ მას რუსეთი მოყვება, საიდანაც 200 მილიონი კილოვატ-საათი ელექტროენერგია გვაქვს ნაყიდი. ქართული ღვინო შანხაიში წარადგინეს. ღვინის მწარმოებელი 30-მდე ქართული კომპანია ღვინის და ალკოჰოლური სასმელების საერთაშორისო გამოფენაში ProWine China 2018-ში იღებდა მონაწილეობას. მათ შესაძლებლობა აქვთ, რომ 100,000-ზე მეტ ვიზიტორს, დისტრიბუტორს და იმპორტიორს ქართული ღვინო გააცნონ და შესაბამისად კონტაქტებიც დაამყარონ. ღვინის ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით, გამოფენა აზიის რეგიონში ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური გამოფენაა. ამასობაში ქართულ ჩაიზე ევროპულ ბაზარზე დიდი მოთხოვნა. პროგრამის ქართული ჩაი მენეჯერი ლევან უროტაძე კვეთს ამ ინფორმაციას და განმარტავს, რომ ტრენდი მზარდია და ქართულ მწარმოებლებს, რომლებიც ნორმალური ხარისხის პროდუქციას ამზადებენ, ევროპაში რეალიზაციის პრობლემა არ ექნებათ. ძირითადად იქ დასაფასოებელი ჩაი იყიდება. მისივე თქმით, პროგრამას ქართული ჩაი ბოლო მონაცემებით ჯამში 32 ბენეფიციარი ჰყავს, რომლებიც საქართველოს სხვადასხვა რეგიონში 1000 ჰექტარამდე ჩაის პლანტაციის რეაბილიტაციას ახორციელებენ. ფართის 80% კი ამ დროისთვის უკვე აღდგენილია. კომპანია ჩირჩხელა ევროპული ბაზრის ათვისებას გეგმავს. BMG-სთან კომპანიის დამფუძნებელი გური სალუქვაძე განმარტავს, რომ ამ მიზნით აქტიური მუშაობაა დაწყებული. იგზავნება ნიმუშები და მუდმივი კომუნიკაცია ევროპის სხვადასხვა ქვეყნებთან, რომლებიც კომპანიისათვის სამიზნე ბაზარს წარმოადგენენ. ჩირჩხელა ბაზარზე 2 წლის წინ გამოსდა და ათეულობით დასახელების ხილის და ბოსტნეულის ჩირს, ასევე ჩურჩხელას და სხვადასხვა ტკბილეულს ამზადებენ. საქართველოში ნარინჯის ფერი ერთველი თანდათან აქტიურ ფაზაში შედის. 2017 წელს თუ პირველი 11 ნოემბრის ჩათვლით 55 ტონა იყო ექსპორტირებული. 2018-ის მონაცემებით ამ პერიოდში ზუსტად ექსპორტი 600 ტონას აღწევს. PS News-ი წერს, რომ ციტრუსის ექსპორტის წლევანდელი მაჩვენებელი შარშანდელ ანალოგიურ პერიოდის მონაცემებს 6-ჯერ აღემატება. 2018 წლის 1 სექტემბრიდან 11 ნოემბრის ჩათვლით ციტრუსის ექსპორტმა 718 ტონას მიაღწია, შარშან კი ეს პერიოდი 106 ტონით იყო დახასიათებული. რომელ მსხვილ კომპანიებს ირჩევენ ახალგაზრდები პრაქტიკის მისაღებად და სტაჟირების გასავლელად? რამდენია ანაზღაურება და რა სახის პროგრამებს თავაზობენ სამსახურში მათ? ვალოთ internship ranking-ის 2019 წლის რეიტინგი გამოქვეყნდა და top 10 უმსხვილესი კომპანია საუკეთესო სტაჟირების პროგრამით უკვე შეგვიძლია რომ დავასახელოთ კიდეც. პრაქტიკანტები და საუკეთესო დამსაქმებლები მარიამ ადამიანს ერთ სიუჟეტში მოაქცია.
მსოფლიოს წამყვან და უმსხვილეს კორპორაციებში სტაჟირება ამერიკის შეერთებულ შტატებში საკმაოდ გავრცელებული პრაქტიკაა. ანუ ახალგაზრდები ყოველგვარი გამოცდილების გარეშე პრაქტიკას გადიან კომპანიებში და პარალელურად მცირე ანაზღაურებასაც იღებენ. ასეთი სტაჟირება მათ უმსხვილესი კომპანიების შიდა სამზარეულოს ნახვაში იხმარება და ასევე მომავალი კარიერის დაგეგმვაშიც. ჩვენს ქვეყანაში მსგავსი პრაქტიკა ახლა ინერგება და ნელ-ნელა ჩნდება ბაზარზე კომპანიები, რომლებიც გამოუცდელ ახალგაზრდებს კვალიფიკაციის ამაღლებისა და განვითარების მიზნით ასაქმებენ. თუმცა ვიდრე ქართული კომპანიები ამ მიმართულებას გააუმჯობესებენ, გადავხედოთ მსოფლიოს წამყვან კორპორაციებსა და მათი სტაჟირების პროგრამებს. პლატფორმა Vault-ის ექსპერტებმა კვლევის შედეგად 120 კომპანია დაასახელეს, რომლებსაც სტაჟირების საუკეთესო პროგრამები აქვთ. მაშასე Vault Internship Ranking-ის მიხედვით 2019 წელს საკუთარი კარიერული სტარტისათვის საუკეთესო ადგილი Google-ია, სადაც საშუალო ანაზღაურება თვეში პრაქტიკანტებისათვის $7,000 ამერიკული დოლარია თვეში. გარდა ამისა, კომპანია ფარავს ცხოვრებისა და მოგზაურობის ხარჯებსაც. რიგით მეორე 64 პრაქტიკანტებისათვის Apple-ია, რომელიც სტაჟიორებს $5,000 უხდის და ასევე უფასოდ აცხოვრებს კიდეც. iPhone-ების მწარმოებელი კომპანიის ხელმძღვანელი ტიმ კუკი საქმიან შეხვედრებზე დასწრების უფლებას მხოლოდ სტაჟიორებს აძლევს. ეს ყველაფერი კი ახალგაზრდების განვითარებისათვის კეთდება. სამეულში სახელდება Microsoft-იც. სტაჟიორები აღნიშნავენ, რომ ამ კომპანიაში მუშაობა მათ საშუალებას აძლევს თანაბრად გადაანაწილონ შრომისა და დასვენების დრო და პარალელურად დაესწრონ მსოფლიოში მიმდინარე უმნიშვნელოვანეს მოვლენებს უფასოდ. მათი ანაზღაურება თვეში $7,000-დან იწყება, თუმცა ცხოვრების ხარჯებსაც ასუბსიდირებს კომპანია და სტიპენდიებსაც უზრუნველყოფს. საუკეთესო სტაჟირების პროგრამა აქვს Tesla-საც, რომელიც საათში $26 უხდის პრაქტიკანტებს, რაც შესაძლოა ბევრი არ არის, თუმცა კომპანიაში მომუშავე ჭკვიანი და გულისხმიერი სტაფის დახმარებით იმდენად დიდ გამოცდილებას იღებენ, რომ რეიტინგში მეოთხე პოზიციაზე დასახელდა. მასკის სოციალური ქსელი Facebook-ი მოხვდება. კომპანია სტაჟიორებს თავაზობს უფასო საცხოვრებელ სახლსა და უქმეებზე მათ გართობასაც უზრუნველყოფს. რაც შეეხება სამუშაო პროცესს, აქ თითოეული პრაქტიკანტი ჩართულია სხვადასხვა პროექტში და უდიდეს გამოცდილებასაც იღებენ. სტაჟირების შედარებით რთულ პროგრამას თავაზობს Goldman Sachs-ი, რომელიც $5,700 იხდის თვეში და ასევე სხვადასხვა ღონისძიებებზე უფასო ბილეთებითაც უზრუნველყოფს სტაჟიორებს. $6,100 იხდის თვეში Amazon-ი და პარალელურად საკმაოდ ბევრ ვალდებულებებსაც აკისრებს მათ. ამიტომაც რეიტინგში მე-7 პოზიციაზე სახელდება. მას JP Morgan-ი მოსდევს საათში $25-ით. კომპანიაში მომუშავე სტაჟიორები აღნიშნავენ, რომ მათ ზუსტად იმავე ვალდებულებებს აკისრებენ, რომლებიც უკვე გამოცდილ თანამშრომლებს ევალებათ, ამიტომაც აქ დაგროვილი ცოდნა და გამოცდილება წარმატებისაკენ გადადგმული უდიდესი ნაბიჯია. მე-9 და მე-10 პოზიციას კი SpaceX-ი და The Walt Disney Company ინაწილებენ საათში $26 და $16-ით. $26, $16 საათში. ამაზე ნაკლებ ანაზღაურებას არ გისურვებთ არც ერთს. მადლობა მარიამ ადამიანს საინტერესო რეპორტაჟისთვის. მანამდე კი წლების წინ, როცა საქმიანობის დღევანდელი გმირი საქართველოს ფარგლებს გარეთ საცხოვრებლად მიემგზავრებოდა, მაშინ გაუჩნდა პირველად ნოსტალგია და ის იმდენად ძლიერი იყო, რომ რაღაცა გადაბმულად სიცხიანს უწევდა ცხოვრება და ალბათ ეს გახდა მიზეზი მისი საქართველოში ძალიან მალე დაბრუნებისა. უკან დაბრუნებისა სამშობლოში. მან კიდევ ბევრჯერ დატოვა საქართველო და ამ სიარულში კიდევ უფრო მეტი ისწავლა და მათ შორის იმ ქვეყანაზე, რომელთან განშორებამაც ბავშვობაში პირდაპირ გეტყვით ჯანმრთელობასთან დაკავშირებული პრობლემებიც კი გაუჩინა. მოკლედ სიარულის ტემპებს და მასშტაბებს ის ნამდვილად არ უჩივის, მოუსვენარია. მაგრამ აი ჩანთის ჩალაგება ამოლაგების სერიებიდან ერთი მაინც განსაკუთრებული იყო. დღეს ნოდარ ლატიბაშვილი
პროფესიონალი ფერმერია, მან ფერმერობა გადაწყვიტა, აიბარგა თბილისიდანაც, გადაცხოვრდა საგარეჯოში და ნამჯის სახლის მშენებლობა დაიწყო. ფერმერის ეს გადაწყვეტილება ტურიზმისკენ გადადგმული ნაბიჯიც გახდა ერთგვარად. მოკლედ, სახლი აშენებულია, თხილი და შვრია გაშენებული. ამ სეზონის ვენახი და მოსავალი დაწოლულ დაბინავებული, აი ძველი ქართული ჯიშის ხორბალი უკვე მოყვანილი და საქმიანების რუბრიკაში სწორედ მის შესახებ ისტორიაც გამზადებულ გადაღებულია. ეს მანა მაჯგალაძის და ედგარ ყაზახაშვილის ამ კვირის ნახელავია, მაგრამ წარმოუდგენელია ნოდარ ლადიბაშვილის ისტორია მანანას წარდგენის გარეშე გავატაროთ. დილამშვიდობებს. აბა, მომიყევი განცდები ამ ახალგაზრდა კაცთან დაკავშირებით. რა დაგიტოვა, რა საქმიანი სენტიმენტები. მე ხომ გადავედო განცდები, გადაედო ჩიპს ოპერატორს და რაღაც სასწაული კადრები გადაიღო, იმიტომ რომ ჩავთვალე რომ ეს არის ოპერატორის ნამუშევარი, ნახატები უფრო იყო, კი. და როდესაც ფოტოებს ვდებდი, იყო საოცარი გამოხმაურება, იმიტომ რომ რაღაცნაირი სურათი იყო, ხო? აი ეს თეთრ კირის იმაში შეფუთული ქვევრები, თეთრი ნამჯის სახლი, რაღაც სხვანაირი სურათი დაიდო თავიდან. ადამიანი რომელიც გავიცანი ჩემი მხრიდან ძალიან დიდ პატივისცემას იმსახურებს, იმიტომ რომ ძალიან მომწონს ადამიანები, რომელსაც ეს გამოკვეთილი დამოკიდებულებები აქვს საკუთარი საქმის მიმართ და განსაკუთრებული დამოკიდებულება აქვს მიწის მიმართ, იმიტომ რომ ისთვის რომ ყველაზე მთავარი არის მიწა, ყველაზე მნიშვნელოვანი. მან იცის ზუსტად აი ამის ფასი რა არის. ჩვენთან ბევრმა არ იცის, მიწას ფლობს, მიწა აქვს, ყიდულობს, ინახავს რაღაცეებს, აშენებს, მაგრამ მიწის ფასი არ იცის. ეს ადამიანი ამას უფრთხილდება კიდეც და იძახის რომ ყველაზე მეტი მოფრთხილება მოვლა ჭირდება ნიადაგს და მიწას, იმიტომ რომ თუ იქ შენ შეიტან პესტიციდებს, შხამქიმიკატებს, ასე შემდეგ შენ ჩათვალე რომ მოსავალი მოყავს და ჭამჩვეულებრივ შხამს. ეს ამ ყველაფერს უვლის. ძალიან დასაფასებელია იმის გამო, რომ ის მიდის იმ მიმართულებით, რასაც ქვია ბიო და ეკოლოგიური მოვლა პროდუქტის, რასაც ქვია ენდემური ჯიშების დაბრუნება იმ ტერიტორიაზე, სადაც ის კონკრეტულად არის. კი, მას აქვს წითელი დოლი, მაგრამ ძალიან კარგად იცის, რომ ეს არის მესხური ხორბალი, მესხეთში მას სულ სხვა მოსავლიანობა აქვს, კახეთში სულ სხვა. ეხლა უნდა რომ ნელ-ნელა გადაერთოს და აქ კახური ჯიში მოიყვანოს. იმიტომ რომ ფიქრობს რომ აი წინაპრების აი ეს დანატოვარი, რასაც ქვია ზონალურობა, ხომ? ეს ჩვეულებრივი არ იყო, მათ ძალიან კარგად იცოდნენ კლიმატიც, ბუნებრივი მოთხოვნებს, ამიტომ აქ უნდა იყოს ის, რაც აქ მოყავდა წინაპრებს. ეს კავშირი არსებობს ძალიან დიდი. რა კავშირი არის შენი საქმიანობის დღევანდელი გმირის მოდი როგორ გითხრა, ცნობადობა არ არის ეს არის უფრო განათლება. ეს განათლება, ეს ცოდნა, ეს სიყვარული მიწის მიმართ, ეს დაფასდა რაღაცა საქართველოში მიღებული განათლებიდან, იმ პრაქტიკიდან, რაც ნოდარმა მიიღო უცხოეთში, თუ აი რა კრებსითი ის არის დამოკიდებულება, იმიტომ რომ შენ თქმის არ იყო დღეს მიწად მფლობელები ბევრნი არიან, ბევრნი არც აშენებენ და უბრალოდ უკეთესი დროისთვის აქვთ დარეზერვებული, კაცმა არ იცის რა დროსელია, მაგრამ ესეც ფაქტია. ეს პირიქით ითვისებს და ითვისებს აი ესეთი დათქმებით. აი ეს დათქმები მას საიდან ჩამოიყალიბა, იმიტომ რომ ეს სტიგმა აღარ არის, სხვა რაღაცა არის. ხო, აი საუბრის დროს ძალიან ხშირად ამბობდა, მე დავთვალე, მე ვერანგარიშე და ყველაზე დიდ პრობლემას ის სადაზღვევო კომპანიაში მუშაობდა და ზუსტად აგროსესხების მიმართულებით ქონდა ურთიერთობა მას გლეხებთან და ფერმერებთან და შეეჯახა ესეთ რეალობას, რომელიც მას ძალიან დიდ პრობლემად მიაჩნია და თulis რომ ეს დიდი პრობლემაა და მართლაც ესე, იმიტომ რომ დღესაც ფერმერები და გლეხები განსაკუთრებით მიდიან ძველი გზით. არანაირი გეგმა, დაპლანო, რასაც თვითონ ეძახიან, მათ არ გააჩნიათ. შესაბამისად, ისინი ძალიან დიდი რისკის ქვეშ დგებიან ყოველი წლის, ვთქვათ, მოსავლის აღების დროს და დაბინავების დროს და შემდეგ უკვე გასაღების დროსაც, იმიტომ რომ მათ გასასაღების რეალიზაციისთვის აღარაფერი აღარ ჭირდებათ. არ არის არანაირი გათვლა, რა ხარჯია, ზარალი რა შეიძლება იყოს, არანაირი გეგმა მათ არ გააჩნიათ. შესაბამისად, ისინი ხშირ შემთხვევაში უკიდურეს მდგომარეობაში ვარდებიან. ამიტომაც, როცა თვითონ ამ საქმეს იწყებდა, პირველ რიგში ზუსტად დაიწყო გათვლა. ყველაფრის. ანუ ეს სადაზღვევოში მუშაობა მისი არის ცალსახის ოპერატორის. მაგრამ ეთქვა ბიძგიც მისცა, ხო? ანუ წავიდა იმ სფეროში, რომელსაც ყველაზე ნაკლებად სწავლობდა განსაკუთრებით. სინაპერეებში გაზრდილი და დაბადებული, მაგრამ მას არანაირი მიწა მის ოჯახს არ ქონია. შეხება, ხო, არ შეხება. სოფლის მეურნეობასთან მას არ ქონდა როგორც ესეთ. ისიც და მისი მამაც ამ ყველაფერს აი სწავლობს ნაბიჯ-ნაბიჯ. სხვა შეიძლება ისიც ახის რომ აი როცა რაიმე მაინტერესებს, ყველასთან მივდივარ,
ყველასთან ვაკაკუნებ, ყველას ვეკითხებ. აი ჩვენი გიორგი ალავერდაშვილიც კი მისი ერთ-ერთი მასწავლებელია. აი ბიოდინამიური მეურნეობა ზუსტად მისგან აქვს მას შესწავლილი და დღესაც კი მათ შორის დიდი გაცვლა გამოცვლა ჭინჭარს მოგცემ გვირილას დაგიბრუნებ და ასე შემდეგ. როგორ მინდა რომ ვირუსი ვით მოედოს ეს ხალხი მთელ საქართველოს. ფაქტია რომ გადამდები ხდება, იმიტომ რომ მის ირგვლივაც ადამიანები უკვე ამით ინტერესდებიან. ხშირად აქვს მაგ ფერმერების შეკრება და ამაზე საუბარი ხშირად მიდის. მისი ვენახი ასე მუშავდება. ამბობს რომ თუ ვენახს ამას თავიდანვე შეაჩვევ და შეაგუებ, მერე უკვე ის არის სხვანაირად მდგრადი რაღაცა ვირუსის დაავადების მიმართ, ხო? თანაც ამბობს იმას, რომ როცა დავიანგარიშე, უფრო იაფი დამიჯდა ასე შენახო, ვიდრე შხამკიმიკატები რომ შემოვიტანა, ხო? აი სულ ყველაფერს ანგარიშობს. მაგალითად 3 თვის განმავლობაში აგროვებდა ჩეკებს, რომელთაც ყიდულობდა ის სურსათს, განსაკუთრებით ხილს და ბოსტნეულს და აღმოაჩინა, რომ ძალიან დიდი სხვაობა მიიღო, როდესაც თვითონ მოიწია ბოსტანში, ხო, თან ახლა მისი მოწეული როგორი იქნებოდა, ხო, აბსოლუტურად ეკოლოგიური მოიწია, დიდი სხვაობა მისცა ამან მის ოჯახს. აი, ყველაფერი არის გათვლილი. ხორბალზე მითხარე. ეს არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე დიდი გამოწვევა, მით უმეტეს მის ასაკში და მის თაობაში. მანდაც გათვალა? მანდაც მოიძია, შეისწავლა, მანდაც მოგებას ნახავს? უფრო მეტიც ნახა. აბა მითხარი. შეიძლება ითქვას, რომ აი 6 ნოემბერს მას ჰქონდა დათესა ხორბალი და უკვე გაყიდული აქვს მთლიანად ეს. მოსავალი. სხვათა შორის, როდესაც ფერმერებს, რომლებიც აი ამ თემაზე მუშაობენ და ენდემური ჯიშები მოყავთ, როდესაც იქ მივიდა, აღმოაჩინა, რომ ძალიან დაბალი ფასი ღირებულება ჰქონდათ დადებული ქართულ ხორბალზე. და უთხრა, აი საიდან მოიტანეთ ეს ფასი? ну აი ესე დავთვალეთ რა უთხრეს არ უბრალოდ არ დაგვითვლი ესე ვთვლით რომ ეს დაჯდა ყველაფერი დაუანგარიშა და უთხრა რომ ამის ღირებულება გაცილებით მეტია და ის იყო ის ადამიანი რომელმაც ქართულ ხორბალს სხვა ფასი დაადო და აუწია კიდევაც იმიტომ რომ თვლის რომ დიდი შრომა აქ ჩადებული ბევრი ხარჯია გაწეული და უნდა იყოს ამ ხარჯის ძალიან მაგარი ამბავია ხო იცი აი მცოდნე ადამიანები როცა შედიან ესეთ საქმეში ძალიან ეთყობა შემდეგ იმ დარგს იმ სფეროსაც იმიტომ რომ სხვანაირი გამოცოცხლება ვიღაცა მივიდა და გარანტირებულად ფაქტა არა დარწმუნებული იყო რომ ასე ჯიუტად მისი მოსავალი შედგებოდა და გაყიდა წინასწარ კი კურძენი რომელიც შეიტანა ხო მიძახის რომ აი საფერავი რქაწითელი არაჩვეულებრივი ჯიშებია მაგრამ მე წავედი სხვა მიმართულებით მინდოდა რომ რაღაც ალტერნატივა გაჩენოდა აი ამ ჯიშებს იმიტომ რომ 500-ზე მეტი ენდემური ჯიში გვაქვს ხომ აი რატო უნდა ვიყოთ 2-ზე და აი სიმონასეული შეიტანა 700 ძირი მარტო სიმონასეული ერთი სიტყვა ძალიან საინტერესო ბიჭია რომელიც 5 წლიან გეგმას მომავალ წელს ამთავრებს აი ეს გეგმის 5 წლიანი გეგმები აქვს და მე უკვე ახალ გეგმას იწყებს ახალი რაღაც მიმდინარე რა თქმა უნდა ტურიზმის მიმდინარეობაც რომელიც მის ნამჯის სახში ხო მარანი რომელიც იქ იქნება ნუში ჩვენ თხილი ახსენე თხილი სრულიად აიღო იქ აღარ აქვს თხილის არა თხილის პლანტაციები აღარ აქვს ეხლა გადავიდა იმაზე რომ ბროწეული უნდა და ნუშის ბაღი რომ გააშენოს იმიტომ რომ იცის რომ ამაზე მოთხოვნა იცის რომ არის სხვათა შორის ეს არის ერთი ადგილი სადაც ჯერ მოსახლეობა არ ჩანს და მე ხარ როცა უყურებდი სიუჟეტში თქვი რომ ძალიან დიდი ალბათობა იმის რომ ეს ბიჭი იყოს პირველი მერცხალი რომელიც იქ სხვასაც მიიყვანს იმიტომ რომ ირგვლივ დადიან და უკვე აკვირდებიან მას რასაკეთებს როგორ აკეთებს და ეს ყველაფერი თქვა საქმეში როგორ გამოიხატება მე დარწმუნებული ვარ რომ განსაკუთრებით ხორბლის პასაჟი აღაფრთოვანებს მანანა ჩვენი საეთეროს რეჟისორებს და მე მგონი დავით ქართველიშვილი და ბურდიაშვილი თუ გადაინაცვლებენ ხორბლის მოყვანაზე, ხო, შენს გეშველება და მეც და მიწაც ქონია. ყველას გეშველება აშკარად. კარგი. გადავიდეთ უკვე გადაარქვით სიუჟეტს. პური და ღვინო. სანახაობას უზრუნველყოფ ჩვენი საეთერო და ჩვენი მომავალი ფერმერები. ნოდარ ლატიფაშვილის არაჩვეულებრივი ისტორია. კიდევ ერთი საქმიანები მანანა მანჯგალაძისგან ვნახოთ. ქვევრები ლაუაზიის კანონით ჯერ შეუმოწმებიან. ირგვლივ არც სამჯგოაშვილები არიან. ირგვლივ ჯერ არავინაც არ არის, მხოლოდ საძოვრები და მისი თვალით დანახული პერსპექტივა. შეიძლება ის ის პირველი მერცხალია, რომელიც ამ კუთხეში გაზაფხულს მოიყვანს და აქაურობას ბაღვენახებად აქცევს. ეჭვით კი უყურებთ, მაგრამ ჯიუტი კახელია, რომელმაც დათვალა და გეგმა გადაწყვიტა. სამსახურიდან წამოვიდა და ბოლომდე ამ საქმეს მიეცა. ჯერ იყო ვაზი, შემდეგ ხორბალი. ანუ პური და ღვინო ერთად. როცა ხა ეს ძვირფას რამესთან გაქვს შეხება რაც ხორბალი და ვაზია, მოითხოვს ძალიან დიდ სიყვარულს. მე ესე უყურებ, რომ ეს არის ეროვნული საქმე, როცა შენი ენდემური ჯიშები გაქვს და ამის აღდგენას იწყებ და მინდა რომ აწარმოო იმის პროდუქცია და
თელავში სადაზღვევოში მუშაობდა ფერმერებთან და გლეხებთან აგროდაზღვევებზე. იცოდა მათი პრობლემები და ის რომ მეურნეობას ისე აწარმოებდნენ, არც გაანგარიშება, გათვლა, ხარჯი გასავალი. ერთი სიტყვით დაპლანვის გარეშე, რასაც ზარალი მოჰქონდა, რომელიც ხშირად გამოუსწორებელი შედეგით მთავრდებოდა. ჯერ დაინტერესდა, ერთი წელი იფიქრა, ყველას მიაკითხა, ვისე ჭკუა მოეკითხებოდა, თბილისთან ახლოს მიწისძებნა დაიწყო და ერთი წლის თავზე უკვე საგარეჯოში მიწა ჰქონდა. 3 წლის შემდეგ კი შედეგი დადო. 7 ჰექტარ ნახევარი მიწა, მშენებარე ნამჯის სახლი, 18 ქვევრი, შერეული ვენახი, პურის ყანა, მხოლოდ ენდემური ჯიშებით და მხოლოდ ბიოდამუშავებით. აი რაც ჟღერადი ხმა აქვს უფრო ისეთი ზარივით. ამას ბზარი რო კონდეს, რაღაცა სხვანაირი ხმა ექნებოდა უფრო რაღაც ისეთი გაბზარული. ესენი არის იმერული ქვევრები ტყემლოვანიდან. გოგოლაძეები არიან, მამაშვილი მიშა და იმედა მექვევრეები. რომელსაც ეს ტრადიციული ხელობა აქვთ. 18 ქვერს მოსავალი, კარგი მოსავალი სჭირდება, კარგ მოსავალს კი კარგი მოვლა. და ისიც ნელ-ნელა ფიქრობს სამსახურის შემდეგ თბილისში შეელიოს, დაამთავრებს ნამჯის სახლს და მერე ოჯერაგასის პირველი აბორიგენი გახდება. ასე ლათინურად ჟღერს საგარეჯო უკუღმა წაკითხვის შემთხვევაში. თვითონ ეს საქმე არის ისეთი, რომ ასე ვთქვათ, იწამლები მერე სუაკ გინდა რომ იყო, აღარ გინდა. ეხლა მე უკვე მიჭირს, აი თბილისში რო ჩავდივარ, ძალიან მიჭირს იქ რა და ერთი სული მაქვს, როდის წამოვალ აქ. ისე გამოვიდა, რომ მარანი უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე სახლი. ყველა დაწერილ თუ დაუწერილ წელს იცავს. იცავს ქვერებს შორის მანძილსაც, დუღილის დროს ერთმანეთი რომ არ დააზიანონ. 50 სანტიმეტრი მაინც უნდა კონდეს, უცლებს ერთმანეთთან დაშორება. თქვათ შეიძლება ერთ ქვერში უკვე ღვინო იყოს, როცა მეორეში რთველია და ჩაიწურება და დუღილს დაიწყებს, ამას საკმაოდ ისეთი მაღალი ტემპერატურა აქვს და შეიძლება გამოიწვიოს მეორე ქვევრის გათბობა, ღვინო გააფუჭოს შეიძლება ამ პროცესმა. ახლა ამ კირის პერანგებში გამოწკებილ ქვევრებს მიწას ჩაუყრის, წყალს ჩაასხამს, გამოცდის და გადახურავს. მომავალი წლის მოსავლისთვის მოამზადებს. წელს კი ვენახი პირველ ნიშანს მისცემს. როცა ვენახის გაშენება გადაწყვიტა, იცოდა, რომ საფერავისა და რკაწითელის ალტერნატივა უნდა ეხარებინა. რამდენიმე ჯიშის ვაზი შეარჩია, ყველა ენდემური და ყველა თავიდან დაბადებული. თავი არჩევანი სიმონასეულზე გააკეთა და პირველი 700 ძირი ჩარგო. ერთ-ერთი საუკეთესო საღვინე ჯიში არის. მოიაზრება რაღაცა საფერავის შემდეგ ანუ წითელ ყურძნიანებში ერთ-ერთი ყველაზე ისეთი პერსპექტიულია. მეც პირადად რაც გამისინჯავს, საკმაოდ ისეთი კარგი ღვინო, ხალისიანი, უფრო შედარებით უფრო თხელი ღვინო დგება. შავი რკაწითელი, ჩიტის თვალა, ბუდეშური, კახური მწვანე, ხიხვი. თებერვალში მისი ვენახი 1 წლის გახდება. ვას თავიდანვე აჩვევს იმას, რომ ჭრაკსაც, ნაცარსაც, ნიადაგსაც, მოსავალსაც მხოლოდ და მხოლოდ მცენარეული და ბიოპროდუქტებით მოულის და უმკურნალებს. ბალახმა შეგვაწუხა ვენახში და უნდა შეგვეტანა ჰერბიციდი. წავედი ვიყიდე ეს პრეპარატი რა და რომ მოვედი, აი რა არ ვიცი, რაღაცნაირად მივხვდი, რომ არ უნდა გამეკეთებინა, აი ჩავეძია ამ საკითხებს. აი რა არის ეკოლოგიური პრობლემები, ვთქვათ, როგორ შეიძლება ამის გარშე, ხამქიმიკატების გარშე როგორ მოვიყვანოთ, მით უმეტეს ესეთი ძვირფასი ჯიშები და მით უმეტეს ჩვენს მიწაზე. ანუ მე ვფიქრობ, რომ თავარი არის მიწა. ნიადაგი. ხამქიმიკატებზე თავიდანვე ვარი თქვა. ამ პრინციპზე დარჩა მაშინაც, როცა ხურბალი დათესა. არანაირი პესტიციდი და ისევ ენდემური ჯიში, ამჯერად წითელი დოლი. როცა დათვალა, აღმოჩნდა, რომ ფერმერს ჭინჭრით და გვირილით ვენახის და ყანის წამლობა მოვლა, ნიადაგის დამუშავება გაცილებით იაფი უჯდება. შვიტა, რომელიც ჭრაკზე მუშაობს კარგად, მაგალითად ნიურის ნაყენი არის უფრო მავნებლებისთვის, ანუ უფრო ინსექტიციდია ნიურის ნაყენი. ჭინჭარი არის უნივერსალური სცენარია, როგორც გამოსაკვებად, ასევე დაავადებებისგან დაცვისთვის გამოიყენება. ჩვენ წინაპრებს ჰქონდათ ამის ცოდნა, მაგრამ სამწუხაროდ მე ნელ-ნელა გაქრა, ამ რაღაცა ინდუსტრიალიზაციამ გადაუარა ყველაფერს. რამდენიმე დღის წინ აქ ჯერ კიდევ ტექნიკა მუშაობდა და ხორბალს თესავდა. კალდაობამდე შორია, მაგრამ ნუდარს მოსავალი უკვე სულ გაყიდული აქვს. აქ გატარებული ყოველი დღე კი წინაპრებთან სულ უფრო აკავშირებს. ეს არის მესხური ჯიში და ჯობია რომ მესხეთში დაითესოს წესით და აქ დაითესოს კახური დოლი. იმიტომ ეს ზონალობა ძალიან მნიშვნელოვანია. თავის დროზე ჩვენმა წინაპრებმა მოკლედ ესე მოისურვეს და ბუნებამ რომ ყველაფერს თავისი ადგილი ჰქონდა. მომავალ წელს პურის ყანას ადგილს შეუცვლის და აქ ბროწეულისა და ნუშის ბაღებს გააშენებს. ადგილ-ადგილ ერთწლიანი კულტურებით. ბაღში მოყვანილმა ბოსტნეულმა წელს მის ოჯახს დიდი შეღავათი მისცა. 3 თვის განმავლობაში თუ სწორად მახსოვს, რაღაც რასაც ვყიდულობდი, აბსოლუტურად ყველაფერს ჩეკებს ვაგროვებდი, მაინტერესებდა რაში რას ვხარჯავდი რა.
და აღმოჩნდა, რომ აი თურმე ძალიან დიდი ნაწილი, 60-70% მიდის ხილბოსტანი, სურსათი, ანუ საკვებში მიდის ყველაზე დიდი ნაწილი. უკვე ის, რომ თქვათ შენით მოიყვანდა, იცი რა არის ის და შენ ოჯახს მოახმარა ამას, მე ვფიქრობ, რომ ეგ არის ყველაზე დიდი შემოსავალი. მალე ნამჯის სახლით დამთავრდება, აქაც მხოლოდ ეკომასალა აქვს გამოყენებული ხე, ნამჯა, კირი, მზის განათება, ისე რომ მიდამო არ დაბინძურდეს. საკუთარი ხელით მუშაობა ყველაზე დიდი სიამოვნებაა. როცა ხელოსანმა კირი ჩერისვაში დიდი ფული მოითხოვა, არც დაფიქრებულა, გასაკეთებელი თვითონვე გააკეთა. კირს რაც უფრო მეტი წყალი მოხდება, უფრო და უფრო მყარი ხდება შემდეგ და მთავარი მომენტი კიდე აქ არის ის, რომ ნამჯა არ უნდა დალპეს. წყალსაც შეეხება ან ვანტუალეთში გამდინარე წყალი რაც არის, გარეთ არის მოწყობილი სეპტიკის სისტემა, სადაც თვითდაწმენდა ხდება და გადამუშავება. როცა აქ არის, არც დასვენება ახსოვს და არც ჭამა. იშვიათად ხდება, როცა ასე ზის, მაშინ როცა ონლაინ გზავნილები აქვს სანახავი ან დასაანგარიშებელი. თუმცა მარტო არასდროს რჩება. ვორონცოველი კიკი აქაურობას კარგად მოერგო. ნოდარს მარტო არც ვენახში ტოვებს და არც დასვენების დროს. მამა თავიდან ყველაფერს სკეპტიკურად უყურებდა. ახლა ერთად არიან ვენახში. ყვარელში ცხოვრების დროს არც მიწა ჰქონდათ და არც ვენახი, ამიტომ ბევრი რამის სწავლა, მით უმეტეს კარგად დავიწყებულ ბიოწარმოებაში ნულიდან მოუწიათ. ყველაზე მეტად კომუნიკაციის პრობლემა აწუხებთ. ხშირად ფერმერები ერთმანეთს ესაუბრებიან, სახელმწიფო კი თითქოს ცალკეა. მთავრობამ არ იცის რა უნდა გლეხს და გლეხს წარმოდგენა არ აქვს, რა გადაწყვიტა მის გარეშე სახელმწიფო. გლეხს კონკრეტულად რა ჭირდება, უნდა იცოდნენ ზემოთ. ანუ თუ ეს კავშირი არ არის ერთმანეთთან, ის აზრი არ აქვს არანაირ სტრატეგიას, არანაირ თანხების მოძიებას და კავშირი არ არის ფაქტიურად. იხარჯება ძალიან დიდი თანხები, რაღაც კვლევები ტარდება, მაგრამ შედეგი ფაქტიურად რაც ყვარელში სახლი დაკარგეს, კრედიტს გაურბის. მერე დედა იძულებული გახდა ემიგრაციაში წასულიყო. ეს მიწაც სახლის როგორც თვითონ ამბობენ, ემიგრაციიდან შემოსული ფულით აშენდა. ინვესტიცია $40,000-მდეა, გარისკა და გაამართლა. რაღაცაში სწორად გათვალა, რაღაც შეეშალა. რაც არ იცოდა, ისწავლა. 5 წლიანი გეგმა აქვს, მერე დედა დაბრუნდება, და ძმაც და თუ ასე გაგრძელდა, შეიძლება სოფელიც კი აშენდეს. ამარად ჩვეულებრივ გარემოდან ისე მიმდინარე ამბებს უბრუნდებით. შრომის უსაფრთხოების შესახებ კანონის მიხედვით 2019 წლის 1 იანვრიდან ბიზნეს, ძიმე, მავნე და საშიში პირობებიან სამუშაოებზე მუშაობის პერიოდში დასაქმებული ადამიანების უბედური შემთხვევის საკუთარი ხარჯებით დაზღვევა მოუწევთ. გარდა ამისა, პარლამენტში შექმნილი სამუშაო ჯგუფი განიხილავს სავალდებულო დაზღვევის კომპონენტის ყველა სხვა კომპანიასაც გავრცელებას, რომელიც არ მიეკუთვნება მომეტებული საფრთხის შემცველ სამუშაოს. რა შემოგიერთით, მეც გავაგრძელებ მაშინ ამ თემას პირდაპირ. ერთის მხრივ დამსაქმებლების სამუშაო ჯგუფის ამ ინიციატივას კატეგორიულად ეწინააღმდეგებიან და ამბობენ, რომ არსებობს რისკი კერძო სექტორმა გაზრდილი ხარჯები დასაქმებულთა რაოდენობის ან მათი სახელმწიფო სარგოს შემცირების ხარჯზე დააკომპენსიროს. მეორეს მხრივ კი სადაზღვევო სექტორი იანვრიდან ასამოქმედებელი ვალდებულების დეტალურ განმარტებას ითხოვს. რაგირა დილის 7 საათიდან აგზივარ, მეც ვიტყვი ორ სიტყვას. სადაზღვევო სექტორისთვის არსებობს რისკი, რომ დაუზუსტებელმა ჩანაწერმა უბრალოდ დაბალხარჯიანი და ზედაპირული პაკეტები გავრცელდეს, რაც რეალურად დაზღვევის გამოყენების შემთხვევაში ვერანაირ ხარჯს ვერ დაფარავს. კონსულტაციები ამ თემაზე სექტორის წარმომადგენლებსა და საკანონმდებლო ორგანოს წევრებს შორის დაწყებულია. ძალიან მომენატრა დღევანდელი რესპონდენტი. დიდი ხანი არ ყოფილა BMG სტუდიაში. მას განსაკუთრებული წარდგენა არ სჭირდება, არც მის კომპანიას. თინა სტამბოლიშვილი, GPA ჰოლდინგის კომუნიკაციების დირექტორი. თინა, დილამშვიდობის. მოგესალმებით, გიორგი, მართლა ძალიან გამიხარდა, რომ გუშინ დამიკავშირდით ამ თემით და აუცილებლად როგორი ამბავი დაგახვედრეთ? ბანანას საქმიანები, აბა მოყევი. ნოდარი ჩვენი კოლეგა იყო და ძალიან მიხარია თუ ჩვენც რაღაცა პატარა წვლილი შევიტანთ, და ბიძგი მივეცით, რომ ესეთი აი მართლა ფანტასტიკურ საქმიანობას შეუდგა და ძალიან ბევრ რამეს აკეთებს. მოკლედ ის მაგიური კომპანია, მაგიური სადაზღვევო კომპანია, საიდანაც ნოდარ ლატიბაშვილმა, მან ამანჯგალაძის დღევანდელმა საქმიანობამ გადაინაცვლა
როგორც ფერმერმა, არ არის მხოლოდ ფერმერი იდეაში, ტურიზმის მიმართულებას, ბევრ მიმართულებას აკეთებს, საოცარ საქმეს აკეთებს, უმალე ნახავთ მის სიუჟეტ GPI Holding-ში მუშაობდა, ამის თქმა უკვე შეიძლება, აქ შვეიცარია, უბრალოდ დროშა არ კიდია, თორე ხალხი ვასახელებთ ყველაფერს. რა ხდება? ეხლა ცოტა ისეთ თემაზე გადავინაცვლოთ, ხო? ეხლა შეეხება ამ შეხვედრით პროზაულ თემას, ხო? პროზაულია? კარგია. უბედური შემთხვევის შესახებ კანონი, რომელიც ავალდებულებს დამსაქმებლებს, რომ ამ კანონმა რეალურად უნდა შექმნას, არ ვამბობ რომ ქმნის, უნდა შექმნას რეალური სოციალური გარანტიები და ფინანსური თავდაცვის მექანიზმი იმ ადამიანებისთვის ამ ეტაპზე, ვის საქმიანობას დაკავშირებულია, როგორც თქვენ აღნიშნეთ, რაღაც რისკთან, საშიში პროფესიები და ასე შემდეგ. ახალს არაფერს არ ვიგონებთ, ეს კანონი და ეს რეგულაცია მოქმედებს ყველა იმ ქვეყანაში, სადაც განვითარებულია ეკონომიკა და ასე ვთქვათ, ელემენტარული თავდაცვის საშუალება, ელემენტარული სტანდარტია, რომელიც სტანდარტზე როცა არის საუბარი, რომელიც უნდა არსებობდეს უბრალოდ ყველა იმ ქვეყანაში, რომელიც საკუთარ თავს პატივცემს და ჩვენი აზრით мотиваცია მთავრობის მხრიდან, რატომაც შემოიღეს ეს კანონი, არის ვთქვათ, პასუხი იმ უამრავ შემთხვევაზე, რომელიც გახმაურდა, იქნება ეს მაღარო თუ სამშენებლო ბიზნესი და ამ შემდეგ, მაგრამ ასევე ძალიან ბევრი შემთხვევა, რომელიც არ გახმაურებულა, ჩვენ ყურამდე არ მოუღწევია და რაც უკავშირდება არაერთი ოჯახის ტრაგედიას. იმიტომ რომ ჩვენ საუბრობთ უბედურ შემთხვევაზე, რომლის შედეგადაც ადამიანი გარდაიცვალა ან დაინვალიდა. და ეს ტრაგედია, რა თქმა უნდა, ორივე შემთხვევაში, ვინაიდან თუ კი ადამიანი ვეღარ აგრძელებს მუშაობას მთელი ცხოვრების მანძილზე, ოჯახს უწევს მისი მოვლა და ეს ძალიან დიდ ხარჯებთან არის დაკავშირებული, რომ არაფერი თქვა გარდაცვალებაზე, როდესაც ოჯახი უბრალოდ უპატრონოდ რჩება და ჩვენ ყველამ ძალიან კარგად ვიცით, რომ ეს ოჯახები რეალურად ვერ იღებენ კომპენსაციას, რომელიც მათ დაეხმარება, რომ ცხოვრება განაგრძონ და ეს აუცილებლად ესეც მინდა აღვნიშნო, რომ ეს კანონი ეხება ყველაზე დაბალანაზღაურებად ყველაზე მოწყვლად დასაქმებულ ჯგუფებს, მუშებს ან სხვა ასეთ პოზიციებს, რომლებიც აი მართლა უპატრონოდ რჩებიან და ბევრ მათგანს არ აქვს, რა თქმა უნდა, არც საშუალება, არც იმის დრო და ძალისხმევა არ შეუძლია დახარჯოს სასამართლოში, რომ მიიღონ რაღაც კომპენსაცია. ასე რომ ეს კანონი რაღაცა ჰიგიენური ნორმა შეიძლება იყოს, ელემენტარულია, რომ მსგავსი რეგულაცია არსებობდეს, თუმცა აუცილებლად ასევე უნდა აღვნიშნო, რომ რეალურად იმ ჩანაწერს, რომელიც დღეს კანონში არსებობს, რეალურად არანაირი სოციალური დაცვის მექანიზმს არ შეიცავს. რატომ? აი ეს მეკითხვა, ანუ პრობლემა ფაქტი არის, თქვენც ბევრ, თქვათ, მაგალითს ასახელებთ და შეგვიძლია კონკრეტი გაზეთს ჩავიდეთ, მაგრამ ამისთვის არა ვართ აქ. რატომ არ არის საპასუხო ჩანაწერი, რომელიც მე თავშივე აღწერე და რომელზეც თქვენ საუბრობთ მთავრობის მხრიდან გასაგებია, რატომაც არის ინიცირებული. რას მოიცავს ეს ჩანაწერი და რის ნაკლებობას ხედავს თქვენ? ხო, ეს ჩანაწერი უბრალოდ ამბობს, რომ უნდა არსებობდეს უბედური შემთხვევის დაზღვევა და ამ შემთხვევაში თუ კი არსებობს რაღაც ესეთი დოკუმენტი, სანქციები არ ამოქმედება. ეს კი იმას ნიშნავს, რომ დაიწყებენ არაფრის მაგნისი იაფასიანი პოლისაც ვერ დავარქმევ მე ამას შეძენას, რომ უბრალოდ ეს დოკუმენტი სადღაც ფაილში ჩაამაგრონ და რომ მოვაშრომ ის ინსპექცია, აჩვენონ რომ აი მაქვს ეს დოკუმენტი და კანონს ვიცავ. მაგრამ ეს ტენდენცია უკვე სახეზეა. ჩვენ უკვე ხედავთ, რომ არაერთი კომპანია მოდის ჩვენთან, გთხოვს ესეთი პოლისის გაფორმებას, ვიდრე ეს კანონი რეალურად 1 იანვარს ამოქმედება, მაგრამ იწყებენ უკვე ამაზე ზრუნვას და ეს მართლაც აი არანაირ სარგებელს არ მისცემს, არც დამსაქმებელს, არც დასაქმებულს და არც სახელმწიფოს, რომლის მთავარი мотиваცია კიდევ ერთხელ ვამბობ, აი ამ გაღარიბების ტენდენციას, ასე ვთქვათ, უპასუხოს და ეს არის მთავარი მიზეზი გაღარიბების ოჯახების. თქვენ ხო კარგად გესმით, თან ესე დაბალშემოსავლიანი სამსახური, რომელიც უცებ ადამიანი აღარ არის და ძალიან დიდი პრობლემის წინაშე ამოსწრებასთანაც შეხვედრები ამ თემაზე. თქვენი წინადებები საკანონმდებლო ფორმით, რა ფორმით შეიძლება იყოს, რომ კანონში ასახული, აი როგორ შეიძლება რა ბერკეტი შეიძლება ჩაიდოს კანონში და მეორე მხრივ პარლამენტისგან უკუ რეაქცია რა არის ამ თემაზე? აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, რომ მთავრობის მხრიდან, პარლამენტის მხრიდან არის ზაობა, რომ გარკვეული ცვლილებები შევიტანოთ
და რეალურად მიეცეს ამ კანონს ის სახე, რაც უნდა ჰქონდეს და მიდის ნამდვილად აქტიურად მონაწილეობს ჩვენი მხრიდან. პირველ რიგში ეს უნდა იყოს ისევე როგორც ყველა სხვა კანონში სავალდებულო დაზღვევის შესახებ ლიმიტი. რა ლიმიტით ყიდულობს დამსაქმებელი პასუხის უბედური შემთხვევის დაზღვევას და რა არის პირობები? იმიტომ რომ შეიძლება დიდი ლიმიტით ვიყიდო რაღაც 100,000 მილიონიც კი, მაგრამ ისეთ პირობები ჩავდო დაზღვევაში, რომ თითქმის არაფერი არ ავანაზღაურო. ხო, რომ გავაიაფო დაზღვევა. ამიტომ კერძო სექტორისათვის არ არის თქვენი კერძო სექტორის გადმოსახედიდან, აი იგივე სხვა შესაძლო კომპანიების გადმოსახედიდან არ ფიქრობთ, რომ შეიძლება ბიზნესისთვისაც პრობლემა იყოს, როდესაც ასეთი დაკონკრეტებით შეიძლება რომ რაღაცა დაავალდებულოს, მით უმეტეს დაზღვევა ფინანსებს როცა უკავშირდება საქმე. პირიქით, ასევე გამოვეხმაურებით თქვენს ასე ვთქვათ რეპლიკას, რომ დამსაქმებლის მხრიდან არის რაღაც პრობლემები და წინააღმდეგები არიან, ჩვენ აქტიურად თანამშრომლობთ დამსაქმებელთა ასოციაციასთან და პირველ რიგში შრომის სტანდარტებზე როსაც არის საუბარი, აი დამსაქმებლის მხრიდან რომ შევხედოთ, ეს აი ჩვენ დროს, განსაკუთრებით ჩვენ საუკუნეში, უბრალოდ წარმოუდგენელია სერიოზული კომპანია, რომელიც არ ფიქრობს იმაზე, აი შრომის სტანდარტებზე, რომელიც უზრუნველყოფს მის ფინანსურ მდგრადობას პირველ რიგში. ჩვენ ახლა ყველამ კარგად ვიცით, რომ ეს არ არის მხოლოდ სიტყვები, არამედ ეს რეალურად აისახება ნებისმიერი ორგანიზაციის საბალანსო უწყისზე, თუ რამდენად აკმაყოფილებს ეს თუ ის კომპანიის შრომის სტანდარტებს. თუმცა აი სწორედ იმიტომ, რომ აი ხა რაღაც ბიზნესის სოციალურ პასუხისმგებლობას ბევრს საუბრობენ დღეს და ნამდვილად ჩვენ წინ ვართ წასულები ამ საკითხში, ხა 10 წლის წინანდელ პერიოდს რომ შევადაროთ, თუმცა ეს კანონი ძალიან ბევრ ისეთ ცივილიზებულ ქვეყანაში მოქმედებს და მოქმედებს სწორედ იმიტომ, რომ მხოლოდ სოციალურ პასუხისმგებლობას კომპანიების მხრიდან ჩვენ ვერ დავეყრდნობით. და ამიტომაც არსებობს ეს რეგულაცია, რომელიც ავალდებულებს მათ, რომ მინიმალური ლიმიტით და მინიმალური პირობებით ჰქონდეთ გარანტია მათ დასაქმებულებს რაიმე შემთხვევის დროს საუბარია. მე ვადები თუ გაიწერა, თუ რაღაც სადღეგრძელოების ამარავ ვართ ისე დარჩენილი. ჩვენ ვფიქრობთ, რომ უახლოეს პერიოდში უნდა მივიღოთ ჩვენ რაღაც ერთობლივი შეთავაზება, რომელიც უზრუნველყოფს სწორედ ამ კანონის რეალურ ამოქმედებას. და არა ის, რომ პროფანაცია დარჩეს, რაც ეხლა და გაგრძელდეს ისე როგორც არის პირველი იანვრიდან, ხო? მაგაზე ასეულარი. ამ წუთში, როგორც მე ვიცი, არ არის საშუალება, რომ რაღაც რეალური ცვლილებები შევიდეს პირველი იანვრიდანვე. თუმცა უახლოეს მომავალში, შემდეგ წელს გადავა ალბათ, მაგრამ ეს დაზუსტებები აუცილებლად უნდა ჩაიდოს, რომ ბიზნესისთვისაც ეს იყოს ხელშესახები და სასარგებლო და რაც მთავარია იმ ადამიანებისთვის, რომლისთვისაც ეს რეგულაცია შეეხება. კიდევ ერთ დავაზუსტებ, ამ კანონის ჩანაწერიდან გამომდინარე, როგორც სადაზღვევო სექტორის წარმომადგენელს კითხავთ, უშუალოდ ანუ თქვენი პაკეტებიდან გამომდინარე, მაშინ როცა კომპანიას აქვს ზოგადად დაზღვევა თავისი თანამშრომლებისათვის, უბედური შემთხვევების დაზღვევისათვის, კიდევ ცალკე ვთქვათ პროგრამების შემუშავებას გეგმავთ თუ არა, ცალკე შეთავაზებების გაკეთებას თუ ეს შესაძლებელია, რომ ამ კანონის ვთქვათ მოთხოვნებიდან გამომდინარე ერთიან პაკეტში იყოს, იმიტომ რომ არსებობს ესეთი კომპანიებიც სოციალურ პასუხისმგებლობა ვახსენეთ, მაგრამ რომლებიც პასუხისმგებლობით უდგებიან რეალურად საკითხს და დღესაც თავიანთი თანამშრომლები ყავთ დაზღვეულები. თქვენ ალბათ გულისხმობთ, რომ ჯანმრთელობის დაზღვევის პაკეტში შევიდეს უბედური შემთხვევის დაზღვევა, კი, ნამდვილად არსებობენ კომპანიები, რომლებსაც აქვთ განხორციელებული ესეთი დაზღვევა და ძირითადად სიცოცხლის დაზღვევაზე არის საუბარი. თუმცა ამ კანონის ფარგლებში ჩვენ ცხადია შევიმუშავებთ პაკეტებს, რომელიც დააკმაყოფილებს სხვა პაკეტის მოთხოვნა ჩნდება ამ კანონიდან გამომდინარე. ჩნდება, კი, ცალკე აღებული, ცალკე პაკეტებსაც ყიდულობენ არაერთი ორგანიზაცია არის ჩვენი კლიენტი ამ მიმართულებით. თუმცა ჩვენ დავიწყებთ ესეთი შეთავაზების შემუშავებას, აუცილებლად ის უნდა ითქვას, რომ რასაც სავალდებულობაზე ელაპარაკი, ეს დადებითად აისახება დაზღვევის ტარიფზეც, საერთოდ ჯანმრთელობის დაზღვევას თუ შევადარებთ, უბედური შემთხვევის დაზღვევა გაცილებით იაფია მთელ მსოფლიოში და მათ შორის ჩვენთანაც საქართველოში, შეიძლება ითქვას 10ჯერ და 20ჯერ იაფია, ვიდრე ჯანმრთელობის დაზღვევას, საუბარია ძალიან მაღალ ლიმიტებზე. რისკებიდან გამომდინარე და პროცენტულად ძალიან ხელმისაწვდომია ეს ბიზნესისთვის და როდესაც ლიმიტებზე ვსაუბრობთ, ერთი კვირის წინანდელ შემთხვევას გვეუბნებით,
26 წლის ახალგაზრდა გადმოვარდა მუშა სამშენებლო ობიექტიდან და უბედური შემთხვევის დაზღვევა ჰქონდა, იცოდა ეს ოჯახმა მის დამსაქმებელს, მაგრამ აღმოჩნდა, რომ მხოლოდ 2000 ლარიანი ლიმიტი იყო დაზღვეული. ეს ხო ხვდებით ახლა დასაფლავების თანხა და რა თქმა უნდა განაწყენება გამოიწვია ოჯახის და ეს ჩვენთვისაც პრობლემა არის, როგორც სადაზღვევო კომპანიისთვის, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ურთიერთობა ამ ოჯახებთან. აი ესეთ შემთხვევებზე საუბარი, მაშინ როდესაც მიღებული ასე ვთქვათ სტანდარტი, ლიმიტი რა უნდა იყოს. ეს არის წლიური ხელფასი 3 მაგი ან 5 მაგი ოდენობა, ხო, რომ რაღაცა ღირსეული კომპენსაცია მიიღოს ადამიანმა და როდესაც დაინვალიდებას ეს საუბარი, ეს ლიმიტი კიდევ 2 მაგდება ან 3 მაგდება, იმიტომ რომ გაცილებით დიდია ხარჯი იმ ადამიანის მოსავლელად, რომელიც არაშრომის უნარიანია, რა თქმა უნდა. აი ამ საკითხზე არის საუბარი, კიდევ ერთხელ ვამბობ, მზაობა არის მთავრობის მხრიდან, მზაობა არის დამსაქმებლების მხრიდანაც და აუცილებლად მიიღებენ იმედი გვაქვს, რომ ესეთ დადებით გადაწყვეტილებამდე მივალთ. ჩვენ ვაპირებთ, რომ ამას მივყვეთ. თინას კოლეგები გულისხმობ გამომდინარე იქიდან, რომ ეს თემა აწუხებს ინდუსტრიას. ამ ინდუსტრიის ლიდერი კომპანია იყო ჩვენთან წარმოდგენილი, GPI Holding-ის და მისი კომუნიკაციის დირექტორის თინა სტამბოლიშვილის სახით. მადლობა მას, რომ კიდევ ერთი თემა გითხრა შეგვახსენა, რათა მოვიკითხოთ გადაწყვეტილების მიღებებთან, მით უმეტეს საერთო კონსენსუსის პირობებში, რომ სწრაფად მიიღონ გადაწყვეტილება. მადლობა მობრძანებისთვის. ჩვენ გავალთ რეკლამაზე და რეკლამის შემდეგ თქვენ ყველანი ალბათ იცნობთ, მაგრამ მე პირადად ეხლა მექნება მარტო პატივი გავიცნო მოტორსი და მისი მესვეურები პირველ რიგში. და სწორედ მათთან გვექნება საუბარი რამდენიმე წუთში. დაგველოდეთ, რეკლამა ძალიან მალე გაივლის, მაგრამ ისიც მაგარი საინტერესოა. მით უმეტეს სანამ ფასიანი და უფასო პოლიტიკური რეკლამები დაწყებულა, დათქვით პირველზე რეკლამით. კომპანია ოტომოტორს მათთვის, ვისაც დიზელის ზრავიანი ავტომობილი ყავს, განსაკუთრებული სიახლე აქვს. რამდენიმე თვეა კომპანიაში თანამედროვე აპარატურით აღჭურვილი დიზელის ცენტრი ფუნქციონირებს, სადაც ყველა ტიპის ავტომობილის დიაგნოსტიკა და შეკეთება მიმდინარეობს. რას გულისხმობს ეს სიახლე და რატომ არის ასეთი განსაკუთრებული, ამას თათია ჩაფიჩაძე მოგვიყვება და დანარჩენი დეტალებით სტუდიაში უკვე კომპანიის წარმომადგენლებით შემოგვიერთდებიან. დიზელის ზრავიანი ავტომობილების მძღოლებისთვის ოტომოტორს განსაკუთრებული სიახლე აქვს. სულ რამდენიმე თვის წინ კომპანიამ ულტრათანამედროვე აპარატურით დაკომპლექტებული დიზელის ცენტრი გახსნა, რომელსაც საქართველოში ანალოგი არ აქვს. ცენტრში შესაძლებელია როგორც მსუბუქი ავტომობილების, ასევე სატვირთო და სპეცტექნიკის დიზელის საწვავის სისტემების დიაგნოსტიკა და შეკეთება. ჩვენ ახლა ვიმყოფებით დიზელის ცენტრში, რომელიც სულ რამოდენიმე თვე არის, რაც გაიხსნა. ჩვენი ცენტრი აღჭურვილია თანამედროვე აპარატურით. თქვენ ახლა კარგში ხედავთ, როგორ მიმდინარეობს ინჟექტორების შემოწმება. შემოწმების შემდეგ ვახდენთ ჩვენ ინჟექტორების აღდგენას. ჩვენი სერტიფიცირებული თანამშრომლები გვაძლევენ იმის საშუალებას, რომ ეს პრობლემა აღმოხვრათ სწრაფად და მარტივად. ოტომოტორსი მომხმარებელს დიზელის ზრავიანი ავტომობილების გარდა ბენზინისა და ჰიბრიდის ზრავის შეკეთების სერვისაც სთავაზობს. თანამედროვე ტექნიკასთან ერთად სწრაფი და ხარისხიანი მომსახურების მიღების მიზნით კი კომპანიის ყველა თანამშრომელი სერტიფიცირებულია. ჩვენ გვაქვს უახლესი 2018 წლის აპარატურა, რაც საქართველოს ბაზარზე ანალოგი ფაქტობრივად არ ყავს. მოგეხსენებათ, დიზელის ზრავი არის ბენზინის ზრავთან შედარებით რთული და საქართველოში ბენზინის ზრავიდან განსხვავებით ბევრი სერვისი არ მუშაობს დიზელის ზრავზე. ჩვენ გვაქვს ისეთი კონცეფცია და ისეთი სისტემა შემუშავებული ამ სერვისზე, რომ რაც შეიძლება მალე ვიმუშაოთ ზრავზე და რაც შეიძლება მალე გავუშვათ მანქანა და მომხმარებელი კმაყოფილ. კომპანიამ ბაზარზე სერვისის მიწოდების კუთხით მუშაობა 2015 წლიდან დაიწყო და დღეისთვის მომხმარებელს ავტომობილებთან დაკავშირებით არსებულ თითქმის ყველა სერვისს თავაზობს. მათ შორის არის აღდგენის ცენტრი, რომელიც ავტომობილების ვიზუალურ აღდგენას ქარხნული სტანდარტების დაცვით უზრუნველყოფს. თათიას კი აქვს მართვის მოწმობა, მაგრამ დიზელის ზრავიანი ავტომობილის მფლობელი ჩვენ შორის მხოლოდ გიორგია პირველ რიგში. მას მინდა უხსნა ჩვენმა სტუმრებმა, რა განსაკუთრებული სიახლეებით შეუძლია ისარგებლოს და ამაში ილია ხურცლავა ოტომოტორსის დირექტორი და შაქრო თავგორაშვილი ოტომოტორსის დიზელის ცენტრის ხელმძღვანელი დაგვეხმარებია. ჩვენ ვისაც არც მანქანა გვაქვს, შაქრის მოწმობა ჩვენც აგვიხსენეთ. თვეში ორჯერ გამოვდივარ, არ ვაწუხებ გარემოს არავის არაფერს, რომ არა ვარ საუკეთესო მძღოლი, მაგრამ აი მაინც ჩააკრა. ფაქტი ხო არის, რომ ხო ყავს
დიზელის რავია და ძალიან სკმაყოფილი. ჩვენ არ. მიხარია რომ ხარ ჩვენთან ერთად. მოგესალმებით. მოდი თავად კომპანიით დავიწყოთ. როდის ამოიქოქა, რატო ამოიქოქა, როგორ ამოიქოქა? აბა. თვითონ მოტორსი როგორც სერვისი გაიხსნა სულ რაღაც 2 წელია თუ არ ვცდები. 2015-ში ხო რაც ითქვა სერვისში. 10 წლიანი გამოცდილება აქვს კომპანიას ბაზარზე. თავიდან საქმიანობა დავიწყეთ საავტომობილო ზეთების, ანტიფრიზების, ავტონაწილების იმპორტით და რეალიზაციით. დღეს მინდა ვთქვა, რომ ვფიქრობ ერთ-ერთი ყველაზე ფართო სადისტრიბუციო ქსელი გვაქვს მთელი საქართველოს მასშტაბით. რაც შეეხება სერვისის მიმართულებით მუშაობას 2015 წლიდან დავიწყეთ. დღეს მდგომარეობით დედაქალაქის მასშტაბით 5-მდე ობიექტით ვართ წარმოდგენილი. აქედან მთავარი ჩვენი ფილიალი, მთავარი ჩვენი სერვის ცენტრი მდებარეობს აღმაშენებლის ხეივანზე. თავისი კონცეფციით და ასე ვთქვათ მიდგომებით ჩვენი დაუღალავი შრომით ვეცადეთ, რომ ყოფილიყო ასე ვთქვათ უნიკალური დღეს ქართულ ბაზარზე. გამოიხატება, რაში ალბათ ყველას ყავს ხო ქონია მანქანასთან შეხება, ან მამას, ან მშობლებს. ვიცით ხო მთავარი პრობლემა რა არის, როცა მანქანა გვეფუჭდება. ვერ შევულობთ ნაწილს, არ ვიცით სად მივიყვანოთ, ვის გავაკეთებინოთ მანქანა. რამდენ ხანში დაასრულებენ, გამოდივართ სამსახურიდან, არ კეთდება მანქანა და ბევრი ჭიქაქ დალეული და ბევრი მსგავსი შემთხვევა. ვიდრე ამ კონკრეტულად ამ პრობლემების გადაწყვეტას შევუდგებოდით, უბრალოდ მინდა ჩვენს მთავარ ფილიალზე ვისაუბრო, სადაც მომხმარებელს თავაზობთ ყველა საავტომობილო სერვისს ერთ სივრცეში, გულისხმობ 100%-იან დაფარვას ყველა მიმართულების. საავალი ნაწილის შემოწმება, დიაგნოსტირება, ელექტროდიაგნოსტიკა, სამრევლო სათამაშო სამუშაოები და რაც თავარია დიზელის ცენტრი, რომელშიც დაახლოებით მილიონამდე ლარის ინვესტიცია ჩავდით და საკმაოდ წარმატებით ვემსახურებით ჩვენს მომხმარებლებს. სანამ აქ თვითონ ცენტრს და თვითონ კომპანიის ბექგრაუნდს დაუბრუნდებით, დიზელის ცენტრში ცალკე ინვესტირება კომპანია ოტომოტორს რატო გადაწყვიტა? იმიტომ რომ მილიონი დოლარი თან, მიკაცრავად მილიონი ლარი ალბათ თუ რამდენიც იყო, არ ვიცი. ლარი მილიონი ლარი ამ ეტაპის მეწმუნე საკმაოდ ბევრია. რატო არის ეს სექტორია ისეთი? მზარდია ის მაინც? ბაზარზე როგორც ასეთი კონკურენცია მაგ სფეროში პატარაა. დიზელის მიმართულებით არა ხო? კი, ანუ მომხმარებელს არა აქვს დიდი არჩევანი. ამიტომ ჩვენ იმედი გვაქვს, რომ დიდ მოცულობებზე აქედან გამომდინარე. მთავარი ტექნიკური მიღწევა ჩვენთვის ის არის, რომ ჩვენი სტენდები არ არის უნიფიცირებული, ასე ვთქვათ, არ ჭირდება გადაწყობა ყოველი დიზელის კომპონენტის სხვადასხვა კომპონენტის შემოწმებისას, რაც ჩვენი აზრით გამტარიანობას უწყობს ხელს. იმ ფონზე რომ თქვენც ამბობთ, რომ კონკურენცია საკმაოდ დაბალია, რეალურად ბაზარზე კადრების სიმცირეა, როგორ და ანუ ერთ-ერთი რისკი ალბათ, როცა ეს ცენტრი კეთდებოდა, იყო სწორედ კადრების შერჩევა. მეორეს მხრივ აღნიშნავთ, რომ რაღაც განსაკუთრებული მომსახურების მიღების შესაძლებლობა აქვს დაინტერესებულ ადამიანს. რის ხარჯზე და როგორ მიაღწიეთ მაშინ ამ განსაკუთრებულობას? კადრებს რაც შეეხება, ჩვენი კადრები მომზადებულები არიან სხვადასხვა საერთაშორისო ტრენინგ ცენტრებში. მუდმივად მიდის კიდევ, სამომავლოდაც ტრენინგები მუდმივად გრძელდება, ხო, მათ? კი, თვითონ ეს სფერო და საერთოდ ტექნიკა ვითარდება ყოველ თვე და საჭიროებს ყოველთვის განახლებას, ის ცოდნის ბაზა. რამდენი ადამიანი გყავთ დასაქმებული ამ მიმართულებით? ცენტრში, თვითონ დიზელ ცენტრში 4. 4, რომელიც ამ ეტაპზე, მაგრამ სპეციფიკა მაინც ის იყო, რომ რეალურად შეფრთხილად იყო მზარდი, მაგრამ მოთხოვნაც ცალსახად იყო, ხო? ანუ ადამიანები, ვინც დიზელს ფლობენ, იციან, რომ მოვლენ, დახვდებათ სერტიფიცირებული ევროპაში გამოცდილება მიღებული ადამიანები, რომლებიც თავიდან ბოლომდე უკლებრივ ყველაფერს მიუხედავად. დიახ, რა თქმა უნდა. და დიზელის მიმართულებით მომსახურებაც ყველა იმ მიმართულებას მოიცავს, რაც ამ შემთხვევაში თვითონ ოტომოტორსის ცენტრში ჩვეულებრივში და წვის ძრავენ ბენზინზე მომუშავე ავტომობილებს ეხება. რა სერვისები არის შეგიძლიათ ჩამოგთვალოთ? პრაქტიკულად ყველა ბრენდის დიზელის კომპონენტების შეკეთება და ტესტირება შეუძლია. Denso, Delphi, Bosch და Siemens ეს ძირითადი 4-ია. გარდა ამისა სპეცტექნიკასთან და კომერციულ ტრანსპორტთანაც მუშაობ. ყველა ამ, აი როგორც უკვე ვთქვი, ყველა ამ სექტორისთვის გვაქვს ცალკე სტენდები და ცალკე ტექნიკა, რომ გამტარიანობა თვითონ ცენტრის იყოს მაღალი. პრინციპში ყველა მიმართულებას მოვიცავთ დიზელს, რაც დიზელზე მუშაობს. კი, დიზელის ცენტრი არის ერთ-ერთი მიმართულება, ანუ დიზელის ძრავიანი მანქანების სერვისი გულისხმობს.
თუმცა ეს პრობლემები რაც თავში დავასახელე, რა პრობლემები ექნება ქართულ მძღოლებს, როცა მანქანას თქვა ფუტება საჭიროებს შეკეთებას. ჩვენი გადაწყვეტა ასეთი იყო, რაზეც დიდი რესურსი დაიხარჯა. როდესაც კლიენტი მოდის თავისი მანქანით, დაზიანებული მანქანით, სჭირდება ნაწილის მიწოდება დროულად, სჭირდება სწორი დიაგნოზი, სჭირდება ხარისხიანი მომსახურება, რომ მანქანა გაკეთდეს და ისევ არ შეექმნას ეს პრობლემა მანქანას და რაც თავარია დროში, მოკლე დროში უნდა გაკეთდეს მანქანა. ზუსტი ხარჯის ცოდნა წინასწარ და არა ყოველდღიურად ცვლადი ფასები. ანუ ჩვენ შემთხვევაში როგორ ხდება, როდესაც მანქანა მოდის დაზიანებული, სპეციალური ტექნიკური ჯგუფი იქნება კონკრეტული ერთი მანქანისთვის, რომელიც სწავლობს ამ მანქანას, გეგმავს სამუშაოების შესრულებას, შემდეგ ერთობა ჯგუფი უკვე, რომელიც პროფესიონალური ჯგუფი, რომელიც მუშაობს პრობლემის აღმოფხვრაზე და ბოლოს საკმაოდ კაცრი ხარისხის კონტროლი გვაქვს, სადაც მანქანა შეკეთებული მანქანა გადის შემოწმებას, რამდენად ქარხნულ სტანდარტებს, რამდენად აკმაყოფილებს. რომ უსაფრთხოება არის ყველაზე მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ტრანსპორტზე მოძრაობისას თათე სიუჟეტში ყველა სახელი ვერ დავემახსოვრე, ტექნიკაზე საუბრობდა, რომელთაც ამ ხარისხის კონტროლი. იგას იმ კომენტარზე ამბობ? კი, რომელთაც ამ ხარისხის კონტროლი ხდება. თქვენ თანხა, რომელიც საინვესტიციო დაასახელეთ, ამ თანხაში შედის ეს ამ ტექნიკით აღჭურვა და რეალურად რა ტექნიკა? მე მგონი მარტო დიზელის ინვესტიცია. ეს ინვესტიცია მხოლოდ დიზელის ცენტრზე ხდება, სხვა სერვისებში მოდი ესე ვიტყვი, გაცილებით მეტი ინვესტიცია ჩადებული, რომ აბსოლუტურად რაღაც გვინდა რომ რაღაც გადახვევა გავაკეთოთ დღეს ამ სფეროში და შევქნათ მომხმარებლებში ის განწყობა, რომ არსებობს ცენტრი, სადაც შეგიძლია უბრალოდ მიხვიდე, დატოვო დაზიანებული მანქანა და სულ რამოდენიმე დღეში გონებულ ფარგლებში შვიდად წნარად ყოველგვარი ტრემორის და ნერვიულობის გარეშე წამოიყვანო. ეს ერთ-ერთი უპირატესობა შეიძლება იყოს დღეს ბაზარზე არსებული სხვა შემკეთებელი თქვა ორგანიზაციებისგან თუ ინდივიდუალური წარმომადგენლებისგან. არა, გეტყვით, ერთ ძალიან მნიშვნელოვან ფაქტორს მინდა ხაზი გაუსვა, რომ ავტონაწილი რეალურად დაზიანებულ მანქანას, ყველა მანქანას შეიძლება ნაწილი, ხო? გვსვენია ხშირად, რომ ვევშოულობ ნაწილს, არ ვიცით სად შევიძინოთ. ჩვენ შევქმნით ბაზა და ერთ-ერთი ყველაზე დიდი ბაზა ავტონაწილების, ნებისმიერი მანქანის, ნებისმიერი მოდელის ავტონაწილის, ასე ვთქვათ, მიწოდება შეგვიძლია მომხმარებლისთვის, ამისთვის სპეციალურად საიტიც კი გაიშვა რამოდენიმე თვის წინ. საიტი ოტომოტორსის. ოტოპარტსჯი არის სპეციალურად საიტი, სადაც ავტონაწილების ჩამონათვალია კატალოგი, სადაც შეგიძლიათ მოიძიოთ თქვენი მანქანისთვის საჭირო ნაწილი და შემდეგ უკვე სერვისს ეწვიოთ და ასე ვთქვათ, აღმოფხვრათ ის პრობლემა. შეიძლება შესაძლებელი რომ თბილისის მასშტაბით არიაროს თვითონ ამ შემთხვევაში მომხმარებელმა ნაწილების შესაძლებლად ვერ მისატანათ, მე დაწუნებულს უკან წასაღება და ასე შემდეგ. ანუ რეალურად მანქანის მოყვანის შემდეგ სხვა დანარჩენს თქვენ უზრუნველყოფთ, თუ კი აი თქვათ ჩემნაირი დაინტერესებულებიდან მოვიდა, თქვა რომ ეს მანქანა გამეკეთეთ ამდენი დღე მაქვს რაღაცა და მე მოვალ წასაყვანად, რომელიც არ დადის ბევრ სხვა ბაზრობებზე და ასე შემდეგ, თქვათ ნაწილების საშოვნელად. ხო, რა თქმა უნდა, მომხმარებელს არ უწევს ნაწილის თვითონ მოძებნა და ბევრი რაღაც ტექნიკური გადარბენების. შეიძლება უფრო მარტივადაც, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ეს სერვისი, თუ მანქანა დაგიზიენ და უბრალოდ დარეკაო ჩვენს ხელხაზე 205-26-26-ზე, მოვა ჩვენი ასე ვთქვათ გადამყვანი ევაკუატორი, წამოიყვანს მანქანას და უკან სამსახურში ან თქვენთან სახლში დაგებრუნებთ შეკეთებულს, რა თქმა უნდა, პროცესში ინფორმირებული ხართ, როგორ მიმდინარეობს პროცესი და ეს ხარჯ დაგრესვა თქვენთვის ცნობილია და ნებისმიერი სახით შეიძლება მანქანის დატოვება და იქიდან გაკეთებულის დაბრუნება და არ მოგიწევს ეს წადი გამოსაჩარხო. ეხლა ეს ვიცი, ანა ყველაზე მეტ კმაყოფილია ჩვენს ხუთეულს შორის. ეხლა საერთოდ არ მეკვირს ილიას და შაქროს კმაყოფილება, მესმის წარმოადგენენ ოტომოტორს, მაგრამ ჩვენ სამეულში ეს ყველაზე კმაყოფილია, მაგრამ აი კითხვებს მაინც აი ესე არა, სრული სურათი ხონდა ვიცოდა პერსპექტივაში რა შეიძლება გამოვიყენო. ილია, ეს ვერ იქნება იმ განვითარების გზაზე, რასაც ოტომოტორსი ადგას, ფაქტია დასასრული, როგორც შაქრომა ბრძანა იმდენად სწრაფად და ყოველთვიურად მართლა იცვლება ამ ინდუსტრიაში, მუდმივად ცვლილებებია. ფაქტია, რომ ერთმა ქართულმა კომპანიამ უკვე აუბა ამას ფეხით, მხარით და ყველაფერით, რასაც უყურებ. რა გეგმებია, წელიწადს როგორ ამთავრებთ, ეჭვი მაქვს ამ წლის ბოლომდე ჩვენ კიდევ შევხვდებით, იმიტომ რომ რაღაც თემა მიმწიფდება თავში, მაგრამ წლევანდელი წლის შეფასების დაწყება შეგიძლია თუ არა, რომ 2018 ოტომოტორსისთვის როგორი იყო? 2018 წელი, მოდი ასე ვთქვათ, იყო აი ამ სერვისის, რაც ჩვენ ვისაუბრეთ, გაცნობიტი ხასიათი ეს უკვე ფართო მასშტაბებს უნდა მომხმარებლებისთვის. რა თქმა უნდა, მომხმარებლებისთვის სერვისის კუთხით ვფიქრობ, რომ რაღაც დოზით მივახციეთ
იმ შედეგებს, რაზეც რა პრობლემებზეც საუბრობდით, ამ პრობლემების გადაწყვეტის გზა ვიპოვეთ. უკვე 2019 წლიდან ფიქრობთ, რომ დავამატოთ რამოდენიმე სერვისი უკვე რეგიონებში და საკმაოდ საინტერესო სიახლით დავბრუნდებით 2019-ში ერთ-ერთი წამყვანი ბრენდის ოფიციალური წარმომადგენლები ვიქნებით საქართველოში. ამის პრეზენტაციასაც აუცილებლად იხილავ ჩვენი მომხმარებელი. წარმატებები თქვენ. დიდი მადლობა მობრძანებისთვის ილია ხურცილავას. იგი მოტორსის დირექტორია და ჩვენთან ერთად იყო შაქრო თავგორაშვილი, მოტორსის დიზელის ცენტრის ხელმძღვანელი. მადლობა მას მობრძანებისთვის. ჩვენ ახლა გავაცილოთ სტუმრებს და დაგველოდეთ სულ რამდენიმე წუთში უკვე ლიკა ქარდავას რუბრიკა უძრავი ქონებასთან დაკავშირებით ძალიან საინტერესო სტუმარით Colliers International-დან გელით. დარჩით თავებირულზე. რუბრიკის სპონსორია M-კვადრატი. რუბრიკის სპონსორია დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. რუბრიკის სპონსორია ტერასა ჯგუფი. რეკლამის შემდეგ დავუბრუნდით საქმიანი დილის ეთერით და ლიკა ქარდავას რუბრიკის დრო, რომელიც დღეს გიორგი ჩუკაკიძეს Colliers International Georgia's მიწების მიმართულების ხელმძღვანელს მასპინძლობს და რთული მისახვედრი არ არის, რომ მიწების შესახებ ჩატარებული კვლევის დეტალებს გავეცნობით. ლიკა დილა მშვიდობის და მივესალმები შენ სტუმარს. დილა მშვიდობის ანა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. Colliers International Georgia ყოველთვის უახლესი ტენდენციებით, ასე ვთქვათ, გვანებიურებს. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ დეველოპერებისთვის, მიწის მფლობელებისთვის და ზოგადად უძრავი ქონების ბაზრით დაინტერესებული ადამიანებისთვის და კომპანიებისთვის ძალიან საინტერესო თემაზე, რომელიც ეხება სადეველოპერო მიწების უახლეს ტენდენციებს. გიორგი, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხარ ჩვენთან სტუმრად. პირველად ხარ ჩვენ სტუდიაში, კეთილი იყო შენი სტუმრობა. გიორგი, როგორც ამბობენ, არსებობს ესეთი საერთაშორისო ჰიპოთეზა, მიწის მფლობელები ძილში მდიდრდებიან. რამდენად იზიარებთ ამ ჰიპოთეზას და როგორ მიესადაგება ეს ჰიპოთეზა ჩვენს დღევანდელ მოცემულობას, რა ხდება დეველოპერულ მიწების დეველოპერულ ბაზარზე დღეს, როგორი ტენდენციები იკვეთება? საკმაოდ საინტერესო ინფორმაციით ვარ მოსული. იკვეთება ის, რომ 2018 წლის პირველი ნახევრის მონაცემებით სადეველოპერო მიწების ასე ვთქვათ ჯამურმა ღირებულებამ, ანუ ტრანზაქციებმა შეადგინა $30 მილიონ. საუბარია $500,000-ზე მეტი ღირებულების მიწის ნაკვეთებზე და ამ ინფორმაციას ასე ვთქვათ ამ ჯამურ ღირებულებაში არ შედის ისეთი გარიგებები, როგორც არის მაგალითად მიწის ნაკვეთის მესაკუთრის და პოტენციური ინვესტორის გარიგება, როდესაც საერთო პროექტს ახორციელებენ. აქ საუბარია წმინდა ასე ვთქვათ ტრანზაქციაზე და შეიმჩნევა ის, რომ ბოლო 3 წლის განმავლობაში საკმაოდ სტაბილურია ბაზარი და უცვლელია ასე ვთქვათ მონაცემები. გაისაგებია გიორგი, საინტერესოა თქვენი კვლევა რა მიგნებებს, ასე ვთქვათ, თავაზობს უბნების მიხედვით, როგორია ვთქვათ მოთხოვნა სადეველოპერო მიწებზე და ვთქვათ იმის გათვალისწინებით, რომ ცენტრალურ უბნებში გვაქვს განაშენიანების ძალიან კონცენტრირებული მაჩვენებელი, რაც ზოგადად დედაქალაქის იერსახეზე ვთქვათ ზოგ შემთხვევაში დადებითად, მაგრამ ხშირ შემთხვევაში უარყოფითად აისახება. ვთქვათ აი ამ კუთხით როგორ ხედავთ თქვენ, როგორია მიგნებები და ვთქვათ ტენდენცია როგორი იქნება უახლოეს 1 წლის განმავლობაში. გებატონო, მოგახსენებთ, ანუ აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ დღეის მდგომარეობით საკმაოდ გაჯერებულია მაღალი და საშუალო კლასის ბაზარი. შესაბამისად, გაჩნდა მოთხოვნა ეკონომ კლასის მიწის ნაკვეთებზე, სადეველოპერო მიმართულებით რო განვითარებულიყო და თვითონ დეველოპერებიც გადავიდნენ, ასე ვთქვათ, გადაინაცვლეს ეკონომ კლასის პროექტების მიმართულებით განვითარებაზე და საკმაოდ საინტერესო ბაზარი გაჩნდა, ვინაიდან ეკონომ კლასის პროექტის განვითარების
მიღებისას, ასე ვთქვათ, შესაძლებელია უკვე ვიზრუნონ დეველოპერებმა რეკრეაციული ზონის განვითარებაზე და უფრო დახვეწილი პროექტებიც პრინციპში გამოიკვეთა დღეს მდგომარეობით. გაისაგებია გიორგი, როდესაც ჩვენ ეკონომ კლასის განვითარებაზე ვსაუბრობთ, ვგულისხმობთ შედარებით უფრო პერიფერიულ ტერიტორიებს დედაქალაქისას. დღეს მოთხოვნადი უბნები რო ავიღოთ ამ ეკონომ კლასის პროექტების მიმართულებით, ეს არის დიდი დგომი, ეს არის კლდანი, სადაც ძალიან დიდი მოთხოვნა არის ბაზარზე, თუმცა დარჩენილი მარაგები პრინციპში მიწის ნაკვეთების თვალსაზრისით უკვე აღარ არის. აქედან გამომდინარე დეველოპერები გადავიდნენ ისეთ უბნებში, ისეთ რაიონებში, როგორც არის პირობითად ნაძალადევი, არის სამგორი და საკმაოდ აქტიურად მოხდა განვითარება, თუნდაც ნაძალადევზე რო ვისაუბროთ, ეს არის ერისთავის მიმდებარე ტერიტორია და დიანის ქუჩის მიმდებარე ტერიტორია აძლევს საშუალებას დეველოპერებს ასე ვთქვათ ბაზარი რო განვითარდეს ეკონომ კლასის მიმართულებით და პლუს კიკვიძის მიმდებარე ტერიტორია საკმაოდ მოთხოვნადი გახდა დეველოპერებისთვის და არა მარტო დეველოპერებისთვის, თვითონ მომხმარებლისთვის, რადგან როგორც საცხოვრებლად, ასევე გასაქირავებლად საკმაოდ აქტიურად ხდება რეალიზაცია ამ კონტენტების. გაისაგებია ძალიან კარგი. რაც შეეხება რეიტინგს, ასე ვთქვათ, მოცულობების მიხედვით, სადეველოპერო მიწების მოცულობების მიხედვით, როდესაც თქვენს, ასე ვთქვათ, გრაფიკს ჩავხედე, იქ არის გამოკვეთილი ყველაზე მსხვილი სადეველოპერო არეალები თბილისის მასშტაბით. აი, ესენის თუ შეგვიძლია კიდევ ერთხელ ჩამოთვალოთ, ანუ ყველაზე დიდი, ასე ვთქვათ, განვითარება სად ხდება, ყველაზე მეტი კონცენტრაციით და ყველაზე ნაკლები. კი ბატონო, ესე იგი, დიდი რომში გამოიკვეთა 2018 წლის პირველი ნახევრის მონაცემებით საკმაოდ დიდი წილი უჭირავს ბაზრის ამ ტრანზაქციებისა. შემდეგ ნუ რა თქმა უნდა საბურთალო არ კარგავს პოპულარობას და ნუ ნაკლებია რა თქმა უნდა ტრანზაქციები ვაკე დაწმინდა სოლაკი გამომდინარე იქიდან რომ მარაგები აღარ არის დარჩენილი. გათვისებულია შესაბამისად გაჯერდა კიდევაც ბაზარი. საკმაოდ საინტერესო არის დღის მდგომარეობით სამგორის რაიონი, ვინაიდან ხელს შეუწყობს განვითარებას სამგორს ის დაგეგმილი პროექტი, რომელიც არის მეტროს განვითარება ლილოს მიმართულებით, ვინაიდან ეკონომ კლასის პროექტებს ახასიათებს მეტროსთან სიახლოვე. გაისაგებია გიორგი, საინტერესოა როგორია თქვენი მიგნებები საფასო თემასთან მიმართებაში, რა გამოიკვეთა კვლევის შედეგად, ანუ რამდენად შეინიშნება სადეველოპერო პროექტების გაძვირების, ანუ ბიზნესის კეთების გაძვირების ტენდენცია და რის ხარჯზე ხდება ეს და როგორია მოლოდინები, ალბათ ეს ინფორმაცია ძალიან სასარგებლო იქნება ამ სფეროს ჩართული ადამიანებისთვის და კომპანიებისთვის. დიახ, თუ ჩვენ საუბრობთ თვითონ პროექტის ღირებულებაზე, რამდენად ასე ვთქვათ გაძვირდა ან გაიაფდა, ბუნებრივია რეგულაციები მნიშვნელოვანი იყო ამ სფეროში, რეგულაციებმა შექმნა ის, რომ სწორად ხდება უკვე განვითარება ამ მიმართულებით ბაზარზე. ბუნებრივია დეველოპერებს გაუძვირდათ მცირედით თავიანთი ეს სამშენებლო ხარჯი, თუმცა ნუ დიდად სურათს არ ცვლის ეს, ვინაიდან ეკონომ კლასის პროექტებში ხდება განვითარება ამ პროექტების დაბალი ინტენსივობის განაშენიანების, ანუ არადიან ასე ვთქვათ მაღალ სიმაღლეებზე და არის უფრო დაბალი სამშენებლო შენობები. შენობები. როგორც ხვდები, ანუ ძირითადი მესიჯი არის აი ამ კვლევის ის, რომ გარკვეული ასე ვთქვათ გადანაცვლება ხდება ეკონომ სეგმენტზე და შესაბამისად უფრო მეტი ბაზარია ამისთვის და ეს ამას აქვს თავის დადებითი მხარეები, ვინაიდან ხდება გეოგრაფიულად ვთქვათ პერიფერიებზე განვითარების ტენდენცია და ასევე რეკრეაციული სივრცეების და ასე ვთქვათ მიმდებარე ინფრასტრუქტურის განვითარების მეტი შანსები არსებობს. დიახ, როგორც აღნიშნე, ნუ დეველოპერები გადავიდნენ უკვე ამ ეკონომ კლასის საცხოვრებელი პროექტების განვითარებაში, ასე ვთქვათ, და ბუნებრივია საშუალება ეძლევათ მიწის ნაკვეთზე, სადაც სურთ რომ განავითარონ პროექტი, მაქსიმალურად აითვისონ ეს რეკრეაციული სივრცე, არ იყონ ორიენტირებული მხოლოდ დავუშვათ სამშენებლო მოცულობის გაზდაზე, რაც ბუნებრივია, ასე ვთქვათ, მომხმარებლის მხრიდანაც ინტერესს იწვევს და მოთხოვნას ზრდის მომხმარებლისგან, რომ შეიძინონ ეკონომ კლასის პროექტებში საცხოვრებელი თუ სხვა ტიპის უძრავი ქონება. ძალიან დიდი მადლობა გიორგი საინტერესო სტუმრებისთვის. შეიძლება წანისის რაიონზე მინდა რომ თქვა, საკმაოდ საინტერესო უბანია, გამომდინარე იქიდან რომ არის ტურისტული
ასე ვთქვათ, ტურისტულ ცენტრის ის ნაწილი, დაინძველი თბილისის ნაწილი, რამაც განაპირობა ის, რომ სასტუმროების აუცილებლობა გააჩინა და პლუს ვიტყვი იმას, რომ საკმაოდ დიდი პოტენციალი აქვს, როგორც მაღალი კლასის საცხოვრებელი მიმართულებით განვითარების, ასევე საშუალო კლასის საცხოვრებელი მიმართულებით განვითარების კუთხით. ფიქრობ, რომ ეს ინფორმაციაც გარკვეული გზამკვლევი იქნება მსფეროთი დაინტერესებული კომპანიებისთვის და ადამიანებისთვის. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა საინტერესო სტუმრობისთვის, წარმატებას გისურვებთ და ჩვენს მაყურებელს ტრადიციულად გონივრულ და სწორ, ასე ვთქვათ, მართებულ ინვესტიციას უძრავ ქონებაში. მადლობა ლიკას, ნამის სტუმარს ძალიან საინტერესო ინფორმაციებისათვის. ამ ყველაფერთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, Collins International Georgia's სრულ კვლევას გაეცნობით მათ ვებგვერდზე და BMG-ს დახმარებითაც შეგეცდებათ, რომ ბევრი ძალიან საინტერესო ამბავი წაიკითხოთ. მადლობა ლიკას კიდევ ერთხელ. ჩვენ წინ სარეკლამო პაუზა გველოდება და მიწების შემდეგ ვინაცვლებთ კინოინდუსტრიისაკენ ნინო ლონგურაშვილი შემოგვიერთდება ძალიან მალე. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. რამდენიმე დღეს წინ ლოს-ანჯელესში გამართული შეხვედრებისას, რომლის ერთ მხარესაც ქართული წარმომადგენლობა იყო, მეორე მხარეს ჰოლივუდური კინომწარმოებელი კომპანიების მაღალი რგოლის მენეჯერები, საქართველოს როგორც კინოგადაღების მოედანი აქტიურად განსახილველი თემა გახდათ. იმედი ამ შეხვედრებს მიღმაც ბევრი ისაუბრეს ჰოლივუდელმა კინოინდუსტრიის წარმომადგენლებმა საქართველოზე, თუმცა ეს ზუსტად არ ვიცი. რაც ვიცით, ის არის, რომ განხილული იყო ყველა ის სამუშაო დეტალი, რომელიც გადაღებებს თან ახლავს. ის, რაც სამინისტროების ოფიციალურ რელიზებს მიღმა დარჩა, სულაც Facebook-ით გაზიარებული ფოტოკოლაჟებიდან არ აღიქმებოდა. ახლა ნინი ლონგურაშვილმა და მისმა სტუმარმა უნდა გაგვიზიარონ ნინი დილამშვიდობის. მოგესალმები ანა, მივესალმები ჩვენ მაყურებელსაც. მე ჯერ მხოლოდ ჩამონათვალს გავაკეთებ და მაყურებელს ყურადღებას ამით მივეპყრობ. Disney Studios, ABC Studios, Marvel Studios, Paramount Pictures, HBO და Universal Pictures. და კიდევ არაერთი სტუდია სულ მინიმუმ სრულად არის ინფორმირებული, რომ საქართველოში ჩამოსულებს ბუნებრივად არსებული მრავალფეროვანი ლანდშაფტი და ისტორიული ადგილები დახვდებათ. მრთული მისახვედრი არ არის, რომ თითოეული კომპანიის ხელმძღვანელისთვის ძალიან მომხიბლავი ფაქტი იქნებოდა ის, რომ სახელმწიფოს აქვს ეგრეთ წოდებული cash rebate პროგრამა, რომელიც საქართველოში დახარჯული კვალიფიციური ხარჯების 20%-დან 25%-მდე დაბრუნებას ითვალისწინებს. ყველა ამ თემაზე ჩვენ უკვე სტუმართან ერთად უნდა გავაგრძელოთ საუბარი. ჩვენთან ერთად არის დავით ვაშაძე, ეროვნული კინოცენტრის საერთაშორისო ურთიერთობების დეპარტამენტის ხელმძღვანელი. ფაქტობრივად ჩვენი სტუმარი პირდაპირ აეროპორტიდან შემოვიტყვეთ სტუდიაში. მოგესალმებით.
მოგესალმებით. მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. რახან ახალი ჩამოსული ხართ ჩვენს ქვეყანაში? პირდაპირ შედეგებზე გადავიდეთ. პირველ რიგში რა შედეგებით ჩამოხვედით? რამდენად დიდი პოტენციალი აქვს საქართველოს და შეიძლება თუ არა, რომ ნამდვილად გახდეს გადაღებების ჰაბი ჩვენი ქვეყანა? დიახ. რა თქმა უნდა, სწორედ მაგის ამბიცია გვაქვს ჩვენ და მას შემდეგ რაც პროგრამა გადაიღეს საქართველოში მოქმედებს, ჩვენ უკვე ბევრად უფრო მყარად და ღიად შეგვიძლია ასეთ დიდ სტუდიებს ვესაუბროთ საქართველოზე, როგორც გადასაღებ ადგილზე. გარდა ამისა, საქართველოს აქვს ძალიან ბევრი პლუსი სხვა ქვეყნებისგან განსხვავებით, რასაც ჩვენ რა თქმა უნდა ამ შეხვედრებისას წამოვწევთ ხოლმე პირველ პლანზე. პირველ რიგში ჯერ ერთი უნდა გავაგებინოთ, სად არის საქართველო, რომ ეს არის ქვეყანა ჯორჯია და არა შტატი ჯორჯია, რომელიც სხვათა შორის ითვლება ყველაზე მიმზიდველ ადგილად ჰოლივუდური წარმოებისთვის. შემდეგი უკვე ეს არის ზოგადი ეკონომიკური თუ პოლიტიკური მონაცემები საქართველოს შესახებ, ის რომ ჩვენთან დაბალი არის ძალიან ბიუროკრატია, არ არის კორუფცია, არის ძალიან დაბალი დონე კორუფციის, არის უსაფრთხო ქვეყანა და ასევე რომ საზოგადოება არის ძალიან film friendly, ასე ვთქვათ. იმიტომ რომ სწორედ მაგალითს ვამბობთ ხოლმე, როდესაც ვთქვათ გზა იკეტება და ვიღაც პოლიტიკოსები გადაადგილდებიან, ხალხი ძალიან განაწყენებულია ამაზე, მაგრამ როგორც კი გაიგებენ რომ რაღაც ფილმს იღებენ, მოსახლეობა პირიქით უფრო ხარს უჭერს და ეხმარება. ამ შემთხვევაში ალბათ გააჩნია რომელი სტუდიაც იღებს ფილმს. ხო, რა თქმა უნდა, მაგრამ ზოგადად კინოს მიმართ საქართველოში ძალიან განსხვავებული დამოკიდებულებაა და ეს მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ სხვა ქვეყნებში ესე არ არის. სწორედ აი ამ კუთხიდან გამომდინარე, ჩვენ უკვე მე ვთავაზობთ იმ მრავალფეროვნებას, რაც საქართველოს აქვს. განსხვავებით მრავალი ქვეყნისგან ამ პატარა ტერიტორიაზე შესაძლებელია გადაიღო, თქვათ, ერთ დღეში შესაძლებელია გადაიღო მთა, სადაც თოვლია, ასევე ზღვა, უდაბნო, ჩვენი ბუნება იძლევა რეალურად და ასევე მრავალფეროვანი არქიტექტურა, რაც საქართველოს აქვს. გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ ვართ ევროპისა და აზიის საზღვარზე, ჩვენს არქიტექტურასაც არის ისეთი, რომ ვთქვათ, აზიელები ჩვენთან იღებენ ევროპას, ევროპელებს შეუძლიათ აზია გადაიღონ და ასევე საბჭოთა არქიტექტურა, რაც ძალიან ლამაზია და საინტერესოა კინოსთვის. სწორედ აი ესე მივდივართ ხოლმე ჩვენ ამ წამყვან სტუდიებთან და ძალიან მაღალი დონის შეხვედრები იყო ვიცე-პრეზიდენტების დონე და სხვადასხვა დეპარტამენტის. რაიმე კონკრეტული ლოკაციებით მიხვედით და თუ რომელიმე სტუდია თუ რაიმე კონკრეტული სიტყვაზე ან ტყიბულით ან რაიმე სხვა მხარით დაინტერესდა არის ასეთი რაიმე ლოკაცია? ჩვენ გვაქვს ეგრეთ წოდებული location book-ი და სხვა შორის აი რაც არ უნდა ახსენო, ყველაფერი გვაქვს ჩვენ ამ პატარა ტერიტორიაზე. ანუ კითხვებს გვისვავდნენ, თქვათ, იგივე Paramount-ს აინტერესებდა, თქვათ, საინტერესო ის იყოს, როდესაც Paramount-ს შევხვდით, კითხვა დაგვისვეს, რომ HBO თუ იყო უკვე საქართველოსშია და ნუ ჩვენ რაღაც ესე ცოტა თავმდაბლურად რომ არა ჩვენ როდესაც უკვე ეს პროგრამა შევიტანეთ ანუ Game of Thrones უკვე არჩეული ქონდა ლოკაციები და ძალიან გახარებული იყვნენ ამით რომ აი თუ HBO არ იყო მაშინ ჩვენ გვაინტერესებს ძალიან ციხესიმაგრეებიო აი კონკრეტულად ციხესიმაგრეები და რა იქნებოდა Game of Thrones-ი რომ ჩვენთან გადაეღოთ? ნუ ეს რეალურად Game of Thrones-ისთვის ჩვენი ბუნება შესაძლებლობასაც იცოდა. რა თქმა უნდა ჩვენ როდესაც ვაჩვენეთ Game of Thrones-ის შემქმნელებს უკვე თქვენს რო ძალიან საინტერესო იქნებოდა, მაგრამ უკვე გადაწყვეტილი იყო, სადაც იღებდნენ. შესაბამისად, განმეორებით შეხვედრა გქონდა იგივე Universal-ში მეორე დონის და კონკრეტული რაც იქნება ეს არის, რომ წლის ბოლოს ალბათ უკვე მომავალი წლის დასაწყისში სხვადასხვა ჯგუფები, სხვადასხვა კომპანიებიდან, ესენი იმდენად მსხვილი კომპანიებია, რომ ერთად რა თქმა უნდა ამათი ვიზიტი ვერ დაიგეგმება, ცალ-ცალკე ჩამოვლენ საქართველოში და დაათვალიერებენ საქართველოს და აქვე გაეცნობიან ანუ ამ შეხვედრით ეს კონკრეტული შედეგი გვაქვს საბოლოოდ, რომ წლის ბოლოსთვის უკვე რომელიმე სტუდიიდან ჩამოვლენ წარმომადგენლები და ნახავენ ანუ რა არის ახლა ჩვენი მთავარი მიზანი და მთავარი მოლოდინი ეს არის პირველი წარმატებული მსხვილი ჰოლივუდური წარმოება. ამის შემდეგ საქართველოში ისეთი დიდი რაოდენობით წამოვა კინოგადაღებები, რომ ეს კინოგადაღებებს მოყვება ტურიზმი, რა თქმა უნდა, ესეთი ეფექტი არაფერს არ აქვს, როგორც კინოს, თქვათ, ერთ-ერთი რაღაც მსხვილი, თქვათ, შეუსრულებელი მისია, რომ გადაიღონ საქართველოში თუნდაც 5-10 წუთი, თქვათ, თბილისში ტურისტების რაოდენობა მინიმუმ გაორმაგდება ერთი ფილმის გამოსვლის შემდეგ. ქვეყნებში ვიცით რომ Game of Thrones იყო გადაღებული და გვინდა იმას ნახვა. დუბროვნიკში ვიყავი წასული მაგის გამო. ამიტომ ეს არის მეორადი ეფექტი, რაც შეიძლება უკვე კინოს გქონდეს. პირველადი ეფექტი ეს არის შემოსული თანხები და დახარჯული ინდუსტრიის ყველა სფეროში კვება, სასტუმროები, აპარატურის დაქირავება
მოგზაურობა, ხალხის დასაქმება. სხვათა შორის ძალიან მნიშვნელოვანია მაყურებლისთვის მინდა ვახსენო, იმდენად გაიზარდა უკვე კინოინდუსტრია, თქვა 2 წლის განმავლობაში ალბათ გასამაგდა. ეს არის უკვე ქმნის ახალ სამუშაო ადგილებს და საკმაოდ მაღალ ანაზღაურებად პროფესიებს ქმნის. ამიტომ რაღაც ეტაპზე უკვე ვეღარ ეწევა ინდუსტრია და თქვა ახალგაზრდები, რომლებიც ფიქრობენ რამე ინდუსტრიაში დასაქმებაზე, კინოს კუთხით ძალიან ბევრი შესაძლებლობა არსებობს ტექნიკური კუთხით დასაქმებაში. და ეს არის high paid job ეგრეთ წოდებული. ძალიან კარგი, ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის, მადლობა იმისთვის, რომ საქართველოს გააცანით ჰოლივუდს და ჩვენ ველოდებით თქვენთან ერთად შედეგებს, თუ ვინ და როგორ დაინტერესდება ჩვენი ქვეყნით. ჩვენთან ერთად იყო დავით ვაშაძე, კინოცენტრის, ეროვნული კინოცენტრის საერთაშორისო ურთიერთობების დეპარტამენტის ხელმძღვანელი და ახლა შემდეგ თემაზე უნდა გადავიდეთ. ტიტანიკი 2-ის გადასაღებად, საქართველოსთან რა შეიძლება შევთავაზოთ ჰოლივუდელ პროდიუსერებს არ ვიცი, მაგრამ ზოგადად რომ შესათავაზებელი ძალიან ბევრი გვაქვს, ეს ფაქტია და დღესაც დამტკიცდა. ჰოლივუდური პერსპექტივების სრულად შესაგრძნობად ტიტანიკის ახალი სიცოცხლის ამბავი უნდა მოგიყვეთ. 2022 წელს უკვე საუკუნის ისტორიის მქონე ტიტანიკი ახლიდან გაცურავს. ფილმს გადაიღებენ თუ არა ვერ გეტყვით, მაგრამ ამბავი უდაოდ შთამბეჭდავია. ეს ის ლაინერია, რომელიც 1912 წელს კრუიზში გავიდა, გასვლიდან 5 დღეში ატლანტის ოკეანის წყდიათში გაუჩინარდა და მოჩვენებების სასახლედ იქცა. ეს კი ის ლაინერია, რომელიც პორტიდან სტარტს 2022 წელს აიღებს და ამ შემთხვევაში იმედია, რომ სეხნია წინამორბედივით არ გაუჩინარდება. მოკლედ ასე, ტიტანიკი დაბრუნდა. ახალი ლაინერი 1912 წელს გაწერილ მარშრუტს სრულად გაიმეორებს. საუთჰემპტონის პორტიდან გეს ტიტანიკი 2 საბოლოო დანიშნულების ადგილამდე, ნიუ-იორკამდე 110 წლიანი შუალედით აიღებს. იდეის უკან ავსტრალიელი ბიზნესმენი და პოლიტიკოსი კლაივ პალმერი დგას. ტიტანიკი 1 White Star Line-ის მიერ არის აგებული. ტიტანიკი 2-ის შემთხვევაში ის Blue Star Line-მა ჩაანაცვლა. განახლებული ტიტანიკი წინამორბედის ანალოგია, როგორც ორიგინალს, მასაც 835 კაბინა ექნება და 2435 მგზავრს დაიდევს. ზუსტად ისე, როგორც 1 საუკუნის წინ, ახლაც პირველი, მეორე და მესამე კლასის ბილეთები გაიყიდება. ინტერიერი დიზაინერმა ზუსტად ისეთივე შექმნა, როგორიც ჩაძირვამდე. ტიტანიკი 1-ს ჰქონდა. ანალოგიური კიბეები უკეთ გახსენებისთვის, სადაც დიკაპრიო და კეით უინსლეტი ხვდებიან ერთმანეთს და საჯაროდ ხელზე მთხვევასაც არ ერიდებიან. ზუსტი ასლი მოსასვენებელი ოთახის იქ, სადაც დიკაპრიოს მიერ ცნობილი ნახატი შესრულდა. სასადილო ოთახის მაგიდების განლაგებისა და კედლების დიზაინიც ზუსტად ისევეა, როგორც ორიგინალში. ერთადერთი სხვაობა ძველსა და ახალს შორის უსაფრთხოების ზომებია. ტრაგედიის განმეორების თავიდანასარიდებლად ტიტანიკი 2 უამრავი სამაშველო ნავით და თანამედროვე ნავიგაციით აღიჭურვება. დაინტერესდება თუ არა ჯეიმს კემერონი ახალი ტიტანიკითაც? ეს ჯერ არავინ იცის. თუმცა სელინ დიონის სიმღერას გემზე აუცილებლად მოისმენენ, მეტი შეგრძნებებისთვის და უკეთესი ეფექტისთვისაც. ჩვენს ჩავთვალეთ, რომ სანამ ახალი ლაინერი კრუიზში გავა, სიუჟეტის დასრულება ამ სასიყვარულო და ცნობილი კადრით კარგი გამოვიდოდა. ინი საქმიანობის დასრულების შემდეგ ჩვენმა მაყურებელმა საუთჰემპტონიდან 2022 წელს ახალი ტიტანიკით ნიუ-იორკამდე ჩასვლა თუ გადაწყვიტა, ბილეთის ყიდვას უკვე შეძლებს თუ ვერ? ნუ დიდი ალბათობით ვერ შეძლებს ალბათ, თუმცა ჰოლივუდში მოგზაურობას ტელეპირველის მაყურებელს ქართულ საწყისებთან ერთად აუცილებლად გავუხანგრძლივებთ. დღის ამბების დასრულებისთანავე ქალების ნარატივის ეთერში პირველი ქართული მულტიპლიკაციურ ფილმს და ყველასთვის საყვარელ ჩხექთა ქორწილსა და წუნა და წრუწუნას ცნობილ ხმას გაიცნობენ. ბრივი ქალების ნარატივი გველდება და არა მხოლოდ ძალიან საინტერესო ეთერიელის ჩვენს მაყურებელს. მადლობა ამ შესაძლებლობისათვის სხვათა შორის ახალი ნათების შოურუმს, ფორუმი, რომელმაც დრო და სივრცე დაგვითმო იმისათვის, რომ ქალების ნარატივის სტუმრები და მაყურებლები ასეთ არაჩვეულებრივ მოგზაურობაში დაგვიპატიჟებინა. მოკლედ დაელოდეთ ქალების ნარატივის ეთერს, იქამდე დღის ამბების დრო არის ტელეპირველზე. მე ხოლმე გემშვიდობებით და ბედნიერ დღეს გისურვებთ.